საღამომშვიდობის ეს თავისუფალი ხედვა, მე გიორგი გვიმრაძე ვარ, ჩემთან ერთად დღეს ამ გადაცემას წარუძღვებიან ბაქარ ბერეკაშვილი და მათე გაბიცინაშვილი საღამომშვიდობის მეგობრებო. მოდით დავიწყოთ პოზიტიური ინფორმაციით. კვირას დასრულდა მინსკში, ბელორუსის დედაქალაქში მეორე ევროპული თამაშები, რომელზეც ჩვენი სპორტსმენების, ქართველი სპორტსმენების გამოსვლა იყო შთამბეჭდავი 30 медали. ამ ღონისძიებას ამ სპორტულ შეჯიბრებებს აშუქებდა ჩვენი ჟურნალისტი ნინო გაბელია, რომელსაც ახლა ჩავრთავთ. ნინო, საღამომშვიდობის მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხარ. მოგვიყევი, შეგვახსენე ის ყველაფერი, რასაც ამ ხნის განმავლობაში, თითქმის 2 კვირის განმავლობაში უყურებდით ყველა ერთად. გიორგი, ნამდვილად ეს დღეები იყო ძალიან პოზიტიური და განსაკუთრებულად ჩვენთვის, რადგანაც ჩვენ უშუალოდ ვიყავით თვითმხილველები ადგილზე, ჩვენი ქართველი სპორტსმენების წარმატების. გეტყვით, რომ ცოტა 11 დღის განმავლობაში 50 ქვეყნის 4000-მდე სპორტსმენი იბრძოდა მეორე ევროპული თამაშების მედლებისთვის და მათ შორის, რა თქმა უნდა, საქართველოს ნაკრები, რომელიც 61 სპორტსმენით იყო წარმოდგენილი და თითქმის ნახევარზე მეტმა მოახერხა კვარცხლბეკზე ასვლა. თქვენ უკვე აღნიშნეთ, რომ ჩვენმა ნაკრებმა 30 მედლის მოპოვება შეძლო და ეს იყო ნამდვილად ძალიან კარგი შედეგი. პირველ ევროპულ თამაშებზე საქართველოს ნაკრებს 2015 წელს ჰქონდა ბაქოში მოპოვებული 16 медали და ეს არის შთამბეჭდავი შედეგი, უკვე 4 წელში დამატებული კიდევ ამდენი медали. გეტყვით, რომ ყველაზე მეტი медали საქართველოს ნაკრებს ამ 30 მედლიდან ქართველმა სამბისტებმა მოუპოვეს და ეს იყო ნამდვილად ტრიუმფი ქართველი სამბისტების, მათი ლიდერობა, მათი ბრძოლები იყო დაუვიწყარი, აჟღერებული ჰიმნი, ძალიან ემოციური წუთები იყო თითოეული სპორტსმენისთვის და ჩვენთვის. რაც შეეხება სხვა ტრადიციულ სახეობებს, რა თქმა უნდა, ქართველი გულშემატკივარი ჩვენი სპორტსმენების კომაგი ყოველთვის ელოდება ტრადიციული სახეობებიდან, როგორც არის ძიუდო, ჭიდაობა წარმატებას და წელსაც ეს ასე იყო. ქართველმა ძიუდოისტებმა 7 медали მოიპოვეს, აქედან 2 გახდათ უმაღლესი სინჯის ოქროს медали, ლუხუმ ჩხვიმიანი და გურამ თუშიშვილი გახავთ ოქროს მედლის მფლობელები. ორივეს ფინალური ბრძოლა დაუვიწყარი იყო ყველა იმ კომაგისთვის, რომელიც თვალყურს ადევნებდა მათ გამოსვლებს ამ ევროპულ თამაშებზე. რაც შეეხება ჭიდაობას, სამწუხაროდ მოჭიდავეებმა ოქროს მედლის გარეშე დაასრულეს ევროპულ თამაშებზე ასპარეზობა, თუმცა მათ ანგარიშზე 7 медалია. ჩვენ ვისაუბრეთ ტრადიციულ სახეობებზე, თუმცა ამ თამაშებზე ძალიან კარგი შედეგი აჩვენეს ქართველმა მოკრივეებმა, რომლებმაც გასულ თამაშებზე ვერ შეძლეს ესეთი შედეგის ჩვენება და წელს კი უკვე ბრინჯაოს медали, ასევე ვერცხლის მედლის მოპოვება შეძლეს და აუცილებლად უნდა აღვნიშნო ძალიან სტაბილური სპორტსმენი, ძალიან გამოცდილი სპორტსმენი, ბატუძე მხტომელი ლუბაგოლოვინა და მისი ძალიან წარმატებული გამოსვლა, ვერცხლის медали, ძალიან წარმატებულად ჩაითვალა ამ თამაშებზე მის მიერ მოპოვებული ვერცხლის медали, ასევე ქართველი კარატისტი გოგიტა არქანია და აუცილებლად ძალიან დიდი ტაშისა და ჩვენგან ძალიან დიდი დაფასების ღირსია ნინო სალუქვაძე, ლეგენდარული ქართველი მსროლელი, რომელმაც წელს საკუთარ შვილთან ერთად, ცოტნე მაჭავარიანთან ერთად მინსკის ევროპულ თამაშებზე ბრინჯაოს медали მოიპოვა. ეს არის ჩამონათვალი იმ სპორტსმენებისა, რომლებმაც საქართველოს სახელი მეორე ევროპულ თამაშებზე ძალიან ღირსეულად წარადგინეს. თქვენ აღნიშნეთ, რომ 50 ქვეყანას შორის საქართველოს ნაკრები გამოხვდა პირველ ათეულში, მე-7 ადგილზე და ჩვენ უკან ჩამოვიტოვეთ ისეთი ნაკრებები, როგორც გახლავთ ესპანეთი, საფრანგეთი, დიდი ბრიტანეთი და ეს ყველაფერზე მეტყველებს ის, რომ საქართველოს ნაკრებისთვის ეს ნამდვილად ძალიან წარმატებული გამოსვლა იყო და ის დევიზი, რომელიც სპორტსმენებს ჰქონდათ, ასევე ოლიმპიურ კომიტეტს ჰქონდა უკეთ ვიდრე ბაქოში, შესრულებულია. ჩვენ თამაშების დასრულების შემდეგ, რა თქმა უნდა, უკვე დამშვიდებულ გონებაზე ვესაუბრეთ სპორტსმენებსაც, გამარჯვებულებს, დამარცხებულებს, მწვრთნელებს, ასევე ოლიმპიური კომიტეტის ხელმძღვანელობას და ისინი ერთხმად გვეუბნებოდნენ, რომ უკან უკვე მოვიტოვეთ მთავარი რეპეტიცია დიდ
ოლიმპიურ თამაშებამდე, რომელიც უკვე 1 წელში გაიმართება ტოკიოში და სწორედ ეს ევროპული თამაშები გახდათ დიდი რეპეტიცია იმ ოლიმპიურ თამაშებამდე, რომელიც ყველა სპორტსმენის ოცნება. მე მინდა კიდევ ერთხელ ჩვენს ნაკრებს ეს წარმატებული გამოსვლა თქვენთან ერთად მივულოცავ ევროპულ თამაშებზე. დიდი მადლობა ნინო, დიდი მადლობა. ნამდვილად მეც უერთდები შენს მიულოცვას, ულოცავ ჩვენს ნაკრებს ამ წარმატებას და მადლობას ვეუბნები მათ იმისთვის, რომ გაახარეს თითოეული ჩვენგანის გული ამ პერიოდში. ჩვენ კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ პირველი არხის თავაზობდა მთელს ოლიმპიადას სრულად. ყველა ჩვენი სპორტსმენის ასპარეზობა ჩვენ ვეცადეთ, რომ სრულად გვეჩვენებინა. იმდენად რამდენადაც როგორც მოგვეცა ამის შესაძლებლობა. მეგობრებო, აი ამ ყველაფერთან ერთად ეს არის 6 ოქრო, 10 ვერცხლი და 14 ბრინჯაო, ეს არის ჩვენი სპორტსმენების მონაგარი. დიდი მიღწევა, მე მგონი დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში მსგავსი მასშტაბის ნამდვილად პოტენციალი არ გამოგვივლენია. კი, ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მნიშვნელოვანი იყო წარმატება, აი თქვათ ამ შემთხვევაში აღნიშნავ მეც ლიუბა გოლოვინას წარმატებას იმდენად რამდენადაც ეს არის და მათ შორის ხადია ნინოს ალუქვაძის წარმატება, რომელიც აი ძალოსნური სპორტის მიღმა არსებული წარმატებები, რომელშიც ჩვენ მეტნაკლებად ჩვეული ვართ ხოლმე ჩვენი სპორტსმენების წარმატებას თქვათ იმ მიმართულებით. და აქეთკენ ესე თქვათ ესე არ არის, თუმცა ნინოს ალუქვაძე უკვე დიდი ხანია გვანებიურებს საკუთარი წარმატებებით, მაგრამ აი სხვა მიმართულებებით ოლიმპიური თამაშების სხვა მიმართულებებით ძალიან მნიშვნელოვანი იყო და საინტერესო იყო ეს შეჯიბება. ასევე დეტალს აღნიშნავ კიდევ მსგავსი წარმატებები მნიშვნელოვანი გარკვეულწილად არა მხოლოდ ასე ვთქვათ ეროვნული პოპულარიზაციისთვის, თქვათ საქართველოს პოპულარიზაციისთვის, არამედ ცხადი ამ ყველაფერს თავის სიმბოლური დატვირთვა გარდა სპორტული ასე ვთქვათ ასპარეზობისა. ასევე მნიშვნელოვანია თავად ახალგაზრდებში და ასე ვთქვათ მასიურად მოსახლეობაში სპორტის პოპულარიზაცია, მასობრივი სპორტის პოპულარიზაციისთვის და მსგავსი ტიპის მიღწევები, რომელიც თქვათ ხდება ხოლმე ამ ტიპის შეჯიბრებებში, თქვათ ინსპირაციას აჩენს არა მხოლოდ ტრადიციული დარგებისადმი სპორტის, არამედ ისეთ დარგებისადმი, რომელიც თქვათ შეიძლება პოპულარული არის. ერთი ელემენტი ახლა გამახსენდა ზუსტად ამ წუთას, BBC strategიაში უწერია, რატომ გადასცემს ის სპორტულ ღონისძიებებს. აი ძირითადად ეროვნული ნაკრებების თქვათ თამაშებს ეს ამას უწოდებს როგორც ერის გამამთლიანებელს, ანუ ერი, რაზეც თანხმდება და რასაც ის ერთიანად მხარს უჭერს და რასაც ის გულშემატკივრობს. ეს ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის სპორტი ამ შემთხვევაში. კი, და სპორტი არა მხოლოდ პროფესიული თვალსაზრისით არის მნიშვნელოვანი, არამედ როგორც აღნიშნე, მასობრივი პოპულარიზაცია სპორტის, ასევე ეს არის ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაცია, რომელიც მხოლოდ სპორტულ მიღწევებს არ გამოწვევს, მას თავის ეკონომიკური შემადგენელიც აქვს, ასევე ფეხბურთს ძალიან დიდი სოციალური და კულტურული მნიშვნელობა ენიჭება უკვე თანამედროვე კი ბატონო. და მოდით ამ სასიამოვნო ამბის შემდეგ, რომელიც თქვათ დაუბრუნდეთ რეალობას. კი, დაუბრუნდეთ რეალობას და დაუბრუნდეთ ეს წარმატება ჩვენი რეალობაა, ცხადია, ძალიან მნიშვნელოვანი რეალობა. რეალობაში გულისხმობ პოლიტიკურ კი ბატონო. რეალობაში გულისხმობ პოლიტიკურ ასე ვთქვათ ციებ-ცხელებას, რომელიც უკვე ბოლო ერთ კვირაზე მეტია. პოლიტიკური ტემპერატურა ქვეყანაში აწეულია და ეს დაიწყო ამ ცნობილი გავრილობის ვიზიტით საქართველოში, რის შემდეგაც გარკვეულწილად პოლიტიკური დღის წესრიგი საქართველოში პრინციპში თლიანად და რადიკალურად შეიცვალა. ამან პოლიტიკური კლასი, მათ შორის მმართველი კლასი და ოპოზიციური კლასიც დააყენა რადიკალური გამოწვევების წინაშე და ამ ყველაფერში დიდი წვლილი შეიტანა, თქვათ, იმ საპროტესტო აქციებმა, რომლებიც ახალგაზრდების ჩართულობით რუსთაველის გამზირზე პარლამენტის წინ მიმდინარეობს. დღესაც უკვე მე-13 დღეა ეს საპროტესტო აქცია მიმდინარეობს პარლამენტის წინ. იქ დღესაც ჩვენი ჟურნალისტი ნოდა ჩაჩუა იმყოფებოდა ადგილზე, ის ჩაგვერთვება ეხლა ჩვენ და მოგვიყვება თუ რა ხდება იქ და რა გეგმები აქვთ აქციის ორგანიზატორებს. ნოდა თუ გესმით ჩვენი. დიახ გიორგი, საღამომშვიდობის. აქცია დაახლოებით 2 საათია უკვე რუსთაველის გამზირზე რაც მიმდინარეობს და გამოდიან ძირითადად აქ გამოსვლები არიან ჩვეულებრივი მოქალაქეები, ჩვეულებრივი პროფესიის ადამიანები და რაც შეეხება სამოქმედო გეგმებს. მათ უკვე გააჟღერეს საკუთარი სამოქმედო გეგმა იმასთან დაკავშირებით, რომ ხუთშაბათს ისინი გეგმავენ გრანდიოზული კონცერტის მოწყობას და ასევე მომდევნო კვირიდან ამბობენ, რომ აღნიშნულ ადგილს, ანუ პარლამენტის
მიმდებარე ტერიტორიას გადააქცევენ ეგრეთ წოდებული სალონური შეხვედრებისთვის, ანუ სალონური საღამოებისთვის მოაწყობენ, ანუ წაიკითხავენ ლექსებს, უყურებენ ფილმებს, განიხილავენ შემდეგ ამ ფილმებს, როგორც თავად აცხადებენ და ისინი აქ რუსთაველის გამზირზე დარჩებიან მანამ, სანამ მათი მოთხოვნა, ანუ შინაგან საქმეთა მინისტრის გიორგი გახარიას გადადგომის მოთხოვნა არ იქნება შესრულებული. რაც შეეხება დღევანდელი დღის სამოქმედო გეგმას, რაიმე სახის აქტივობის შესახებ განცხადება მათ არ გაუკეთებიათ და როგორც თავად აცხადებენ, ისინი დღეს აქ გამოსვლების დასრულების შემდეგ უკვე დაიშლებიან და ხვალ 7 საათისთვის შეიკრიბებიან. პოლიტიკოსები თავად ტრიბუნასთან არ გამოსულან, თუმცა რუსთაველის გამზირზე დღეს პოლიტიკოსების, ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების სიმრავლე ნამდვილად შეინიშნებოდა. აქ იყვნენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან, ევროპული საქართველოდან, ასევე თავისუფალი დემოკრატებიდან ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები და ისინი აცხადებენ, რომ ისინი შესთავაზებენ აქციის ორგანიზატორებს ეგრეთ წოდებული სომხური რევოლუციის მოდელი, ან სომხური რევოლუციის ელემენტები შეიტანონ საკუთარ პროტესტში, თუმცა როგორც თავად ამბობენ, გაითვალისწინებენ თუ არა ამას აქციის ორგანიზატორები, ეს მათთვის უცნობია. აი ასე მიმდინარეობს აქციის და პროტესტის მე-13 დღე რუსთაველის გამზირზე. დღეს წინა დღეებისგან განსხვავებით, თავად რუსთაველის გამზირზე მოძრაობა არ არის გადაკეტილი, ანუ სატრანსპორტო მოძრაობა შეუზღუდავად მიდის, რაც შეეხება ადგილზეა მობილიზებული პოლიცია, თუმცა რაიმე სახის განსაკუთრებული მობილიზება არ შეინიშნება. ბატონო, დიდი მადლობა ნოდარ, ჩვენ ამ თემას განვიხილავთ ჩვენი მოთელვის პანელში. მიუხედავად იმისა, რომ თქვათ ხალხის სიმრავლე შემცირებული აშკარად ამ საპროტესტო აქციაზე, გარკვეულწილად თავარი მოთხოვნა, რომელიც 3-დან ერთ-ერთი, რომელიც 2 უკვე შესრულებულია, 3-დან ერთ-ერთი, რომელიც აქციის ორგანიზატორებმა დასახეს, ის ჯერ კიდევ არ შესრულებულა. თუმცა მიუხედავად ამისა, ამ პროცესებმა 13 დღის განმავლობაში რაც მიმდინარეობს, თქვათ, პარლამენტის წინ გარკვეული შედეგები, როგორც აღნიშნე, გარკვეული რადიკალური შედეგები გამოიყო ჩვენს პოლიტიკურ ცხოვრებაში. როგორ შეგიძლიათ შეაფასოთ მაგალითად თქვენს პროცესები? მაგალითად, ბაქარში დაიწყებთ. ხო, პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ პროპორციულ სისტემაზე გადასვლა რაღაც გაგებით თლად ასეთი მოულოდნელიც ეს არ იყო, იმიტომ რომ რადგან საქართველოს უკვე გადასულია ტრანზიციული ეტაპს გადის საპარლამენტო სისტემაზე გადასვლა, საპარლამენტო სისტემაზე გადასვლას მოხვება რაღაც მისი თამდევი პროცესები და რაღაც მომენტში საქართველოს აქამდე ცხადია მივიდოდა და იყო კიდეც ამაზე დებატები, ხო, როდის უნდა გამართული იყო ეს 2020-ში თუ 2024-ში და შენ. ამიტომ ცხადია გარკვეულწილად იმპულსი, რა თქმა უნდა, რაღაც სტიმული მიცა ამ თქვა მოვლენებმა ამ ყველაფერს, მაგრამ ეს არ იყო ისე, რომ თქვა ეს იყო რაღაცა უცებ აღმოცენდა მოულოდნელად ან რაღაცა ისეთი ტიპის გადაწყვეტილება იყო, რასაც არავინ არ ელოდა, იმიტომ რომ ამაზე ხო საუბარი პოლიტიკურ და სოციალურ ცხოვრებაში დიდი ხანია მიდის, ხო? თუმცა ბაქარ, მე მგონია, რომ პრინციპში ის ნაწილი, რომელიც შეეხება ბარიერის განულებას, ასე ვთქვათ, ბუნებრივი ბარიერის შემოღება, ეს უკვე რევოლუციური იყო. ეს ნამდვილად ეს ასე იყო. ამას უკვე არ ამგონია, რომ ვინმე ელოდა იმ ფონზე განსაკუთრებით, რომ სოფლიოში ძალიან ცოტა არის, ევროპაში ესეთ ხოლოდ ასე ვთქვათ, არის ნიდერლანდები და ფინეთი, სადაც ასეთი ასე ვთქვათ, სისტემა არის. ხო, ეს რა თქმა უნდა, ცალკე გამოსაყოფია და ბუნებრივია, რაღაც გაგებით რევოლუციური იყო გადაწყვეტილება, ხო, მაგრამ ნუ ხა სხვა მოთხოვნებს შეეხება, ეს სხვა მოთხოვნები რამდენად ასე ვთქვათ რამდენად შესრულებადია სხვა მოთხოვნები, ამას ძალიან რთული არის საუბარი, იმიტომ რომ პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ სხვა მოთხოვნები, ანუ 3 მოთხოვნა თავიდან არსებობდა ასეთი, რომ პროპორციულ სისტემაზე გადასვლა, მეორე დღეს პრინციპში, ანუ მე გულისხმობ ესე 20 ივნისიდან თუ მოუყვებით ამას, ხო? ანუ პროპორციულ სისტემაზე გადასვლის საკითხი პირველივე დღეს გაჟღერდა, იქვე გაჟღერდა მაგალითად პარლამენტის თავმჯდომარის გადადგომის საკითხი, რომელიც მეორე დღეს შესრულდა, მეორე დღეს ასევე შესრულდა პროპორციული არჩევნების საკითხი, ასე ვთქვათ, და შემდგომ უკვე ამას დაემატა შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომის საკითხი და ვთქვათ დაკავებულების გამოშვება, ხო? ამ კონტექსტშიც უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ დაკავებულთა გამოშვების საკითხი ბუნებრივად გადაწყდა, ასე რომ ვთქვათ, ხო? ანუ სააპელაციო სასამართლომ შეუმცირა სასჯელის ვადები ადამიანების საკმაოდ დიდ რაოდენობას და შესაბამისად ისინი გათავისუფლდნენ. ანუ ეს არ იყო უპირობო გათავისუფლება ამ ადამიანებისა, ბუნებრივად მოხდა ამ ადამიანების გამოსვლა და გათავისუფლება. ანუ ჩავთქვათ, რომ აი ამ პროტესტის
მოთხოვნის დაკმაყოფილება მოხდა ბუნებრივ სამართლებრივ პროცესში, ასე რომ დავინახოთ, თუმცა ცხადია, ახლა შეიძლება იქ ვისაუბროს ვინმე იმაზე, რომ სასამართლომ ეს შემცირება სწორედ ამ პოლიტიკური კონტექსტიდან გამომდინარე გადაწყვიტა, ხო? მაგრამ მაინც საბოლოო ჯამში მთავარი აი ამ მოვლენების პოლიტიკური შედეგი, მთავარი შედეგი უნდა ვთქვათ, რომ არის ის პროპორციულ სისტემაზე გადასვლა და დეტალი მინდა აღნიშნო მთელი ამ პროცესების. ბარიერის განულება, ბუნებრივი ბარიერის შემოღება უпроსორად. გარკვეულწილად მე ვფიქრობ, რომ ერთი მნიშვნელოვანი გასაგებია გავლენა რაც იქონია ამ პროცესზე, ეს არის დააცხრო პოლიტიკური ასაკოთ ტემპერატურა და დუღილი და მეორე ის, რომ გარკვეული დაბნეულობა შეიტანა თავად ოპოზიციურ ფლანგში. იმიტომ რომ ჩვენ ვაკვირდებით პროცესებს, სადაც თქვათ არის თქვათ ოპოზიციური სპექტრიდან თქვათ ყველაზე ძლავრი პლატფორმა, თქვათ ნაციონალური მოძრაობა და დანარჩენი ვიწრო პარტიები, მცირე პარტიები, რომელთა ინტერესები ერთმანეთთან უკვე კონფლიქტში მოდის. იმიტომ რომ ერთ მხარეს თქვათ მცირე პარტიებს აწყობთ ეს ბარიერის ასე ვთქვათ, ბუნებრივი ბარიერის შემოღება, ხოლო ამ შემთხვევაში გარკვეული ტიპის საშიშროებას წარმოქმნის ეს არა მხოლოდ ოპოზიციური თქვა ნაციონალური მოძრაობისთვის წარმოქმნის გარკვეულ საშიშროებას, თავადოცნებისთვისაც წარმოქმნის საშიშროებას. თუმცა ამ კუთხით უკვე გარკვეული დაბნეულობა შეინიშნება, იმიტომ რომ ეს ოპოზიციური ფლანგი თითქოს ვერ თანხმდება, თქვათ, მისცენ დაუჭირო მხარი ამ გადაწყვეტილებას. ბაქარ, გადავიდეთ მე მგონი შემდეგ საკითხზე, რაც ზუსტადაც რომ აი ამ პროპორციულ არჩევნების თემას ეხება და თქვა გუშინ იყო ეს შეხვედრა მართველი პარტიისა გარკვეულ ნაწილ ოპოზიციასთან ასე რომ თქვა. კი, რაღაცნაირად ასე ვთქვა, გაიხსნა ეს პროცესი, აქ ყველა საინტერესო ეს არის არესტრებოდა ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო, არა და პროპორციული საარჩევნო სისტემა, როგორც ასე ვთქვათ, ერთგვარი კულტურა, ხო? მოითხოვს იმას, რომ პარტიებს უნდა შეეძლოთ ერთმანეთთან დიალოგი, მოლაპარაკებები, კონსენსუსის მიღწევა, კომპრომისის. ხო და ეხლა თუ ასე ვთქვათ, კონსულტაციების რეჟიმში ვერ ხდება, ასე ვთქვათ, გარკვეული კონსენსუსი და ასე ვთქვათ, მოლაპარაკებების გარკვეული პრაქტიკის ჩამოყალიბება, მე რა იქნება ამაზე ძალიან რთული არის უკვე საუბარი. ხო, აი ეს ერთ-ერთი მე შეგულისხმობ პარლამენტში. ხო, პარლამენტში რა თქმა უნდა. ხო, ანუ პროპორციული სისტემას გადასვლა, ცხადია, ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, ხო, ზრდის პოლიტიკურ რეპრეზენტაციას, სხვადასხვა პოლიტიკური და იდეოლოგიური ჯგუფების პარლამენტში, ხო, მაგრამ აი ეს ერთ-ერთი სირთულე, რაც მას თან ახლავს, არის ზუსტად ის, რომ ხშირად რთულდება კონსენსუსი და კომპრომისი მიღწევა, განსაკუთრებით თუ საუბარი გვაქვს ისეთ ქვეყნებზე, რომელსაც ამ მცირე გამოცდილება აქვს, სადაც ჯიუტი პოლიტიკური აქტორები არიან და ასე შემდეგ. ხო, აი ამ ჯიუტის დადასტურება ზუსტად ის, რომ ზოგიერთმა ასე ვთქვათ პოლიტიკურმა აქტორმა არ მიიღო ამ პროცესში მონაწილეობა, ხო? არა და ერთი კითხვა მაქვს. პროპორციული სისტემა ტრადიციული გაგებით, კლასიკური გაგებით კარგად მუშაობს ისეთ საზოგადოებებში, ისეთ პოლიტიკურ საზოგადოებებში, სადაც გარკვეული სოციალური, ეკონომიკური და პოლიტიკური დაყოფები ხდება საზოგადოების და შესაბამისად ბუნებრივია წარმოიქმნას მათ შორის დიალოგი, პოლიტიკური დიალოგი. კი. მაგრამ საქართველოში სადაც ამის ტრადიცია ნაკლებია, სადაც პოლიტიკური რადიკალიზაცია ხდება ხშირ შემთხვევაში ესე იგი არასოციოპოლიტიკური ასე ვთქვათ დღის წესრიგებიდან გამომდინარე, არაეკონომიკური სტრუქტურიდან საზოგადოებიდან გამომდინარე, არამედ გარკვეული ასე ვთქვათ თემები, რომლებიც ასე ვთქვათ დომინირებს საინფორმაციო სივრცეში და ეს თემები არის პროპაგანდისტული თემები ხშირ შემთხვევაში და აქედან ხდება რადიკალიზაცია, რამდენად თვლი შენ რომ ეს იმუშავებს, ან როგორ იმუშავებს, რამდენად ჩამოაყალიბებს დიალოგის კულტურას, პოლიტიკური დიალოგის კულტურას. იმიტომ ამის გარეშე როგორც შენ აღნიშნე, პრინციპი შეუძლებელია ეფექტურად იმუშაოს. არ შეიყვანოს სისტემა კრიზისში. ზუსტად ეგ არის გამოწვევა, ზუსტად და როდესაც თქვა ქართული ოცნება იღებდა ამ გადაწყვეტილებას, ცხადია ალბათ მათ ასე ვთქვათ, მათში ხდება ამის განხილვა და ამ რისკების ასე ვთქვათ შეფასება ზუსტად, რომ როგორ შეიძლება ჩამოყალიბდეს პროპორციული სისტემისათვის დამახასიათებელი პრაქტიკა. ასე ნიშნავს მოლაპარაკებებს, დარწმუნებებს, ასე ვთქვათ, რაღაც შეთავაზებებს, რაღაცა დათმობებზე წასვლებს და ასე შემდეგ. მე არ ვიცი საქართველოში როგორ შეიძლება ეს მოდი ასე ვთქვათ, ადვილად ალბათ ეს პროცესი არ განხორციელდება, მაგრამ ეს უნდა გავიგოთ ალბათ უკვე ასე ვთქვათ ქართული ოცნების ლიდერებსგან როგორია ნამდვილად და მოდი გადავიდეთ უკვე სტუმრის ბლოგზე, შემდგომ ნაწილზე. ჩვენი სტუმარი დღეს როგორც უკვე გითხარით, იქნება ბატონი ვოლსკი, პარლამენტის ვიცე-სპიკერი, ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი, რომელიც მათ შორის არის ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს წევრი და მას ზუსტად აბარია პარტიაში სხვა პარტიებთან ურთიერთობის საკითხი. მოდით მასთან ერთად გავარკვიოთ, როგორი კომუნიკაცია აეწყობა სხვა პარტიებთან და როგორ მოხერხდება კონკრეტულად აი თუნდაც ამ ცვლილების ცხოვრებაში დანერქვა. დაგველოდეთ ვიდეოს შემდეგ დაგიბრუნდებით.
ჩვენ 2020-ისთვის ფაქტობრივად ბარიერი არ გვექნება, ანუ ძალიან დაბალი რაოდენობის ხმებით 11-12 ამომრჩევლის ხმა საკმარისი არის იმისთვის, რომ პარტიის წარმომადგენელი მოხდეს საქართველოს პარლამენტში. შესაბამისად, ამ მოცემულობაში არჩევნებამდე დაბლოკება სრულიად გაუგებარია ჩემთვის, რა ტიპის მოთხოვნა არის და რისთვის შეიძლება ეს იყოს საჭირო, იმიტომ რომ თუ ამდენ ხმას ვერ აგროვებს პოლიტიკური ძალა, მაშინ რატო უნდა ქონდეს მას პრეტენზია, რომ ის წარმოადგენდეს ქართულ ხალხს საქართველოს პარლამენტში. პარტიების დაფინანსების საკითხი არის ფუნდამენტურად შესაძლებელი. წლების განმავლობაში, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში სისტემა ჩამოყალიბდა ძალიან მანკიერი. რეალურად პარტიები ფინანსდებიან ბიუჯეტიდან ერთადერთი მიზნისთვის, რომ ქვეყანაში განვითარდეს პარტიული სისტემა, ანუ იყოს მყარი პარტიები, რომლებიც რეალურად წარმოადგენენ მოსახლეობის ინტერესებს. ჩვენ ეს სურათი ვერ მივიღეთ, იმიტომ რომ საბიუჯეტო თანხა მილიონობით ლარი, რომელიც გამოიყოფა სახელმწიფო ბიუჯეტიდან, რეალურად იხარჯება და იფლანგება სხვადასხვა ორგანიზაციებზე, პირებზე, რომლებიც რეალურად პარტიულ ორგანიზაციებს არ წარმოადგენენ. ბრუნდებით ეთერში ჩვენი სტუმარია ვოლსკი, პარლამენტის ვიცე-სპიკერი, ქართული ცნების ერთ-ერთი ლიდერი, საღამოშიდობის ბატონია, მადლობა რომ ერთად ხართ. ამ მნიშვნელოვან პერიოდში შევდივართ პოლიტიკური ცხოვრების, იმდენად რამდენადაც ვცვლით პრინციპში მთლიანად ერთი რო გადავედით საპარლამენტო რესპუბლიკაზე ამ საკონსტიტუციო ცვლილებებით, რომელიც გავიარეთ და ახლა საერთოდ სხვა პარლამენტის ფორმირების სხვა სისტემაზე გადავდივართ, პრინციპში მყისიერად, ესე რომ ვთქვათ, ხო, იმ ცვლილებებიდან, მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ, ასე არ იყო დაგეგმილი და გარკვეული რეალობა შეიცვალა. გუშინ შეხვედრას, რომელსაც მართავდა მართველი პარტია, არ დაესწრო ორი დიდი, ესე დავარქვათ, საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები. სუმცირე ერთ-ერთი მათგანის ხარდაჭერა ამ ცვლილებას ალბათ აუცილებლად სჭირდება, იმდენად რამდენადაც ქართული ოცნება აღარ ფლობს საკონსტიტუციო უმრავლესობას. თუ ისინი არ უჭერენ, რა ხდება ამ შემთხვევაში? თუ ვერ ხერხდება მართველი პარტიისა და ამ ოპოზიციური პარტიების კომუნიკაცია, შეთანხმება და ასე შემდეგ. მოგესალმებით, საერთოდ კომუნიკაციის თემა პრობლემაა. პირველ ყოვლისა, იმიტომ რომ ყველა პარტიას თავის დღის წესრიგი ჩამოუყალიბდა წლების განმავლობაში და ამ პარტიების უკან მდგარი სოციუმი, საზოგადოება მნიშვნელოვნად მოწყდა იმ პარტიებს, რომლებიც ფაქტიურად უნდა წარმოადგენენ მათ პარლამენტში თუ ყოველდღიურ ცხოვრებაში. აი, არის პრობლემა. ეხლა ჩვენ მე ესე მგონია, რომ უპირატესობა ჩვენი იმაში მდგომარეობს, რომ ზუსტად შევაფასეთ რა ხდება. უკაცრავად მოკლე პასუხს ვერ გაძლევთ ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ აი ახლა მაგალითად ვიცი რომ მიყურებენ და ჩემი მეგობრები არიან და ერთ-ერთი დაბადების დღეა, ახლა ხანს შეიკრიბენ, ჯერდასვავები არ არიან. და არის ომის ვეტერანთა ჯგუფია, რომლებსაც კიდე ბევრი მეგობარი ყავთ და სხვა დამოკიდებულება აქვთ მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. ჩემი შვილის მეგობრები არიან, ჩემი სხვადასხვა ჯგუფებია, სოციალური ჯგუფებია, რომლებიც სხვადასხვანაირად აფასებენ სიტუაციას და პარტიები დღეს ჩამორჩნენ აი ამ საზოგადოების კულტურას დამოკიდებულებისა მიმდინარე პროცესებთან. ეს ზუგდიდში ვიგრძელდი პირველად რა ამ არჩევნებზე. როდესაც ერთმანეთთან დაპირისპირებული სხვადასხვა პარტიებზე ხარდამჭერი ადამიანები ერთმანეთს გაცილებით უფრო დამშვიდებით მეზობლურად ელაპარაკებიან, ვიდრე პარტიათა წარმომადგენლები ერთმანეთს, მაგრამ მოცემულობაა, რეალობაა. მე არ მგონია, რომ ნაციონალურ მოძრაობას და მასთან პრაქტიკულად გაიგივებულ ევროპულ საქართველოს რაიმე კონსტრუქციული იდეა აქვს შიგნით. სწორედ ამიტომ მე წინააღმდეგი ვიყავი 2020 წელს პროპორციული არჩევნების. ვინაიდან პროპორციული არჩევნები არის კოალიციური პასუხისგებლობა ჩვენი ქვეყნის, ჩვენი საზოგადოების წინაშე და ვინ ჩამოთვალე, კიდე ძალიან ცოტა ჩამოთვალე, ბევრი ჯგუფი არსებობს იმას წინაშე. და ყველა ცდილობს, რომ აი რა ქვია იმას პოლიტიკური არსება, ხო? ცხოველს ამბობს ხარ. საშიდელი სიტყვა.
ხო? ესენი ყველანი ცდილობენ, რომ პოლიტიკის ზედაპირზე იყვნენ შენარჩუნებული და საზოგადოების თემა მხოლოდ სასპეკულაციოდ ვარგა. იმიტომ მომწონს ჩემი გუნდი ან სხვას, იმიტომ აქ თავმომწონეობა, რომ ამით გაჩვენებს თავის მხარეს, მაგრამ ქართველი ხალხის სახელით ლაპარაკის თემა უკვე წარსულს ჩაბარდა, თუ არა დღეს წაყვე იმას იმოთხოვნებს, რაც არსებობს. პროპორციული არჩევნები მოიტანა არა კარგმა ცხოვრებამ, არამედ იმ დაძაბულობამ, რომელიც შეიქმნა. თუნდაც 10% იყო. ანუ კი აქვე კითხავთ, აი ეს დაძაბულობა, რამაც ეს ყველაფერი მოიტანა, რამდენად რეალურად გამოხატავს საზოგადოების მდგომარეობას, იმიტომ რომ ხო არ გვაქვს ჩვენ ის, რომ ეს პოლიტიკური სპექტრი, რომელიც ჩემი აზრით ძალიან დაშორებულია საზოგადოების განწყობებს, მოთხოვნებს, რეალობას და ესე შემდეგ, ის ხო არ ქმნის ამ დაძაბულობას ხელოვნურად, რომელსაც შეიძლება საერთო არ ქონდეს საზოგადოებრივ განწყობებთან. ზუსტად ეგ ვთქვი. დიახ, ხოლმე შესაბამისად ამ პოლიტიკური სპექტრის მოთხოვნა რამდენად შეიძლება გავაიგივოთ საზოგადოების მოთხოვნას. ხო, აი ზუსტად ეგ ვთქვი რა. ამიტომ ქართულმა ოცნებამ როცა მიიღო გადაწყვეტილება პროპორციულ არჩევნებზე გადასულიყო, ეს არ არის თქვა ბიძინა ივანიშვილი, როგორც აბრალებენ ხოლმე ბიძინა ივანიშვილმა გადაწყვეტა, რომ ესე იყოს. ჩვენი ყველა ვზივართ, ყველა სიტყვა გვაქვს, ყველა სიტყვას თავის წონა აქვს, მაგრამ რო დავინახეთ რეალურად, რომ საზოგადოების დაპე თუნდაც 10-15% იყოს. თუნდაც 5% იყოს, ვინც რაღაცა საბჭოთა კავშირის აღდგენას უჭერს მხარს. და კიდე იყვნენ საზოგადოების გარკვეული ნაწილები. ამათ ეს უზურპაციას ხო არ გააკეთებ, ხო არ მოსპობ არა, ზუსტად ეს არის და ამან გარკვეულწილად ეხლა რაც პროცესი მიდის, გარკვეულწილად triggered, როგორ არის იმპულსი მისცა. აი ამ ყველაფერს, რასაც თქვენ ამბობ, ბიძგი მისცა და მე ვფიქრობ, რომ ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება და მე ვფიქრობ, არა იმდენად პრაგმატულ, ტექნიკურ, პარტიული, ამდენადაც მორალურად სწორი გადაწყვეტილებაა, რომ პროპორციული იყოს არჩევნები. რამდენად შენარჩუნებულია ეს დიალოგის რესურსი, თქვა, თითქოს დავიწყეთ საუბარი, რომ გადაწყვეტილება და შეთანხმება შედგეს ოპოზიციურ სპექტრთან. სპეციალურად არ გავაგზელე, რომ კითხვის ის საშუალება ლაკმუსივით არის. პოლიტიკური ჯგუფი ვინც არ შემოვა ამ თემაში კონსულტაციაში, ესე იგი სხვა მიზანს ემსახურება. და მე მაპატიოს ჩემო კოლეგებმა, ვინც თქვა სხვა აზრი აქვს, ვისაც სხვა აზრი აქვს ამ საკითხებთან დაკავშირებით, მაგრამ ვფიქრობ, რომ მაინც პოლიტიკური გუნდი, რომელსაც ქვია ნაციონალური მოძრაობა, და ამის უამრავი დასაბუთება გამაჩნია. მაინც ფიქრობს, რომ არჩევნების თემა არ არის ის რეალობა, რითიც შეიძლება თვითონ გაიმტკიცონ პოლიტიკური და პოლიტიკური პოზიცია საზოგადოებაში. აღარ მინდა გზლად გამომივიდეს, იმიტომ რომ თქვენ მაინც საინტერესო კითხვები აქვთ. მოდი, აქვე კიდევ ერთს ვიკითხო. ეს პრინციპში შეიძლება ითქვას, ახლა იმ კითხვას დაგისვამთ, რასაც ნაციონალური მოძრაობა ბრალს გდებთ ხოლმე. რამდენად შეიძლება ამან მართლა პირობითად დაგსაქსოს ეგრეთ წოდებული გაერთიანებული ოპოზიცია, რომელიც რეალურად ნაციონალური მოძრაობაა, ცხადია და მასში არის რაღაცა გარკვეული პატარ-პატარა პარტიები მიერთებული და აი ეს ფენომენი, როგორც თქვათ, ხდება ხოლმე მათი პოლიტიკურად წარმოჩენა გაერთიანებული ოპოზიციის სახით, ეს დაიშალოს რეალურად აი ამ მოცემულობით, როცა არც ბლოკებს ვტოვებთ და ნულოვანი ბარიერი შემოგვაქვს და შესაბამისად აი რასაც ისინი გეტყოდნენ ხოლმე, რომ მათი შესუსტებისთვის გააკეთეთ ეს ყველაფერი. იცით რა, ოპონენტების კითხვის დასმა, ესე რო ვთქვათ, საზოგადოების კითხვა მაინტერესებს. საზოგადოებისთვის მინდა რომ გაცილებით უფრო ადვილად უპასუხო ამას, ვიდრე ჩახლართული რაღაც იმით. თავარი ის არის, რომ მიტინგზე ან სადგზელოში შეიძლება თქვა, რომ აი ხალხი ბრძენია და ის მაგრამ ინტუიტიურად საზოგადოება მაინც ხვდება სად არის ჭეშმარიტება, სად არის სამართლიანობა და სად აი ეს პოლიტიკური თამაში არ არის.
რეალურად ეს ბრალდება გამოიხატება იმაში, რომ გარკვეული დივიდენდები გასცეს. აი თქვათ ერთი ადამიანია, ვინც ლიდერია აი ამ გაერთიანების და თქვათ იგი მოსკოვის ნომენკლატურაა რეალურად. ხარ მინდა იმაზე გადავიდე სკანდალურ რაღაც, მაგრამ თქვათ მეუღლე კრემლში იმყოფება. ის ლაპარაკობს რუსეთზე, რომ რუსეთი ცუდია და ის არის. რეალურად არის ადამიანები, რომლებიც არაფერს არ წარმოადგენენ, ერთი პარტია აქვს. ან არის მეორე ადამიანი, რომელიც უცებ გადაწყვიტა, რომ თურმე მოსკოვის რუსეთის მოქალაქეა და მოსკოვში უნდა წავიდეს დღეს. მესამე ადამიანია, რომელსაც საერთოდ არაფერი არ გააჩნია, არანაირი პოლიტიკური დივიდენდი და გააჩნია მხოლოდ წარსულის რაღაცა სახელი, რომელთაც დღეს მოვიდა. სხვადასხვა ადამიანები ფიქრობენ, რომ პოლიტიკის გარდა მათი პროფესია არ არსებობს სხვა. აქედან გამომდინარე, ყველაფერზე წავლენ იმისათვის, რომ პარლამენტში მოხვდნენ, მაინც და მაინც. აი ეს არის ის რეალობა, რაც ყველაფერ დანარჩენს განაპირობებს და თქვენ კითხვებსაც გარკვეულ იმპულსს აძლევს, რომ აი ეს ამბობს ესე და რეალობა აბარა არის. ამათ მან გასცეს უკვე თანხმობა მისცეს, რომ ერთად თუ ვიქნებით ეს 20 ისა ადამიანი, სადაც ორია მხოლოდ პარტია, ისიც აი შეიძლება კითხვის ნიშნის ქვეშ იყოს. გვარები არ მინდა ჩამოთვალო, იმიტომ რომ იმ გვარის ადამიანები ბევრია საქართველოში და რაღაც დამცირებულად არ იგრძნონ თავი, მაგრამ ერთკაციანი თქვათ პოლიტიკური ინდმეწარმეები ფაქტიურად ელოდებიან, როდის მოხვდებიან აწმოძრაობის სიაში. და რაღაც გარკვეულ პროცენტებს ანგარიშობენ, ხედან, მე ასე გამოვალ, მე ესე ვიტყვი, მე ჩემ თავის მნიშვნელობას წარმოვაჩენ და ჩვენ უცებ ვეუბნებით, რომ თქვენ შანსი გაქვთ. თუ გაქვთ, ხო, თქვა 15,000 კაცი მაინც თუ გიჭერთ ხარს, შემოდი და ნუ იქნები ჩამოკიდებული ვიღაცაზე. ეხლა იმ ვიღაცას აწყობს, ეს არ აწყობს. ეს თამაშია, მე მგონი არ ვიცი, აწყობს თუ არ აწყობს, ყოველ შემთხვევაში დღეს ამბობს, რომ არ აწყობს. მაგრამ შეიძლება ხვალ პოლიტიკური თამაშისთვის დაგთანხმდეთ ეს, რომ აი, იცით, მე ესეთი კონსტრუქციული ვარ, რომ კარგით იყოს ეს და ისინი ჩამოიცილოს. და მიცეს გაუშვას თავის მიმართულებით და გარდა ამის ახლა ჩუგოშვილის ის იყო თქვენთან კომენტარი. პარტიები საერთოდ არც გვარი იცის ხალხმა, არც სახელი და ბიუჯეტიდან საკმაოდ სერიოზული დაფინანსება აქვთ. ანა იციან, მაგრამ არც იციან, რომ რაღაცას განაპირობენ. აი, პატონგია, ცხადია პროპორციული არჩევნები და მით უმეტეს ბუნებრივი ბარიერი, ესე იგი, ზრდის მაღალ პოლიტიკურ რეპრეზენტაციას, ხო, სხვადასხვა, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ჯგუფების პარლამენტში, მაგრამ აი პოსტკომუნისტური საქართველოს ტრანზიციის პროცესში ასეთ გამოცდილება ჰქონდა, ხო, საქართველოს 92 წელს ეგრეთ წოდებული იმელის პარლამენტი. შემდეგ როგორ დამთავრდა ეს ყველაფერი, ხო? დამთავრდა იმით, რომ საბოლოოდ საქართველოს თუ რაღაც ნაწილი საზოგადოების იძულებული გახდა, რომ ერთი ადამიანისთვის მიემართა, რომ საბოლოოდ მას წაეყვანა პროცესები, ხო? იმდენად სტიქიური მდგომარეობა შეიქმნა პოლიტიკურ ცხოვრებაში. მის შემდეგ ხა დიდი ხანი გავიდა, მაგრამ გვაქვს კი გარანტია, რომ არ განმეორდება იგივე ტავტოლოგიო, რაღაცა რომ იგივე ეს პროცესები არ დამრუნდება, იმიტომ რომ ამ დროის განმავლობაში პარტიებს არც იდეოლოგიური ფორმაცია არ განუცდიათ, არც რაღაცა ღირებულებითი პლატფორმა ჩამოუყალიბებია, კონსენსუსის, კომპრომისის კულტურას განსხვავებარაშია თქვენ მეკითხებით. ბატონო, განსხვავება რაშია? ხო, ან გამორიცხულია რომ განმეორდეს იგივე? აი, როგორ თქვა, ღმერთის და ხალხის წინაშე დავიფიცებ. რომ აბსოლუტურად უცვლად ამბობ, ხო იცით, რაღაც პოლიტიკოსმა ხშირად უნდა გაემეოროს ხოლმე ეს. მე ესე მგონია, რომ საზოგადოებაა სხვა. კაცილებით სხვა არის საზოგადოება. მე ამ ოპოზიციონერებსაც უყურებ, გუშინ ესე მოხდა, რომ რაღაც ერთ მონაკოძე პარლამენტთან ახლოს ადამიანები ერთად მეც იქ ვიყავი. ნახე ჩემი ბავშვობის მეგობარი მამაჩემის მეგობრის შვილი იმისი ვინც და იქ ბიტიგინდან ამოვიდნენ თავის შეხედულებები აქვს. ეს არის საქართველო მაინც. ხვალ ჩვენ ამისკენ უნდა მივიდეთ. მაგრამ დღეს იმხელა ბოროტებასთან არის გაიგივებული ადამიანები, ვინც ბოროტებაზე საუბრობენ.
რომ მე არ ვიცი ზნეობის თემა მგონია პოლიტიკურ პარტიებში მაგრამ საზოგადოება სხვა არის 90-იან ზნეობის თემა მგონია პარტიებში აქტუალური მაგრამ საზოგადოება სხვა არის დღეს საზოგადოება არ დაუშვებს იმას რომ 90-იანი წლების ყიყინი მოხდეს პარლამენტში და როგორ პასუხისგებლო არ მექანიზმი მოდიხარ რაღაც ადამიანთა ჯგუფის ხარდაჭერით და ვალდებულებით მოდიხარ ეს ის არ არის რომ შენ მოახერხე შეძრომა გაძრომა აქ არის საარჩევნო სისტემა აქ არ ზის იქ არ მინდა შევარნაძე წასულია და ის არ ზის რომ აი შენ 10% შენ შეხვალ შენ შემოხვალ აქ საარჩევნო სისტემა დაიხვეწა აქ ჩვენ ევროპულ სტრუქტურებში იმდენად გაწევრიანებული და იმდენად ჩამოყალიბებული ქვეყანა ვართ დღესდღეობით არავინ არ მიგიღებდა ეხლა არავის არ უნდა შენი ლამაზი თვალებისთვის იყო იმ დონეზე რაც ვართ ეხლა ასოცირებული წევრები არა მაგრამ ასოცირებულები ვართ ხო ევროკავშირია ამერიკის შეერთებული შტატები ამდენი ხალხი გიყურებს ამ სოფლიოს ამდენ ქვეყანაზე ხარ დამოკიდებული და ამ ხელა გამოწვევები გაქვს არავინ არ დაუშვებს იმას რომ შენ შემოხვიდე იქ ისე რომ ვიღაცამ გადაწყვიტოს რომ მოდი ეს იყოს საბიკაცი შემოვიდეს იქ ერთი იქ ორი აქ შემოვა ხალხი ვისაც პასუხისგებლობა გააჩნია მაგრამ მე კიდევ ერთხელ გემეორე თქვენ დაგავიწყდათ ეთყობა მე წინააღმდეგი ვიყავი ყოველთვის და ბევრი ხალხია წინააღმდეგი იყო იმიტომ რომ ზოგს ეგონა რომ აი ვიღაცამ დაიწყეს რომ აი ბობოლა მაჟორიტარებს არ უნდა დათმონ თავის მაჟორიტარული სისულელე რა სულ მაჟორიტარი ხო არ იქნება არ უნდა დათმონ სახელმწიფოში სტაბილურობა ძლივს რაღაცნაირად ჩამოვაყალიბეთ და არ ვიცი ახლა მექნება თუ არა ამის შესაძლებლობა მაგრამ ფაქტია ხო უყურებთ რომ თავარი შეტევა რაც ხდება გინდა ოპონენტი მეждდეს აქ და იმანო არყოს თავარი შეტევა რასაც ხდება ეს არის სტაბილურობა ამასთან დაკავშირებით საზოგადოებასთან პასუხისგებლობის ის მომენტი დადგება მე ესე მგონია იმედი მაქვს 24 წელში მეგონა რომ ეს უფრო იქნებოდა შესაძლებელი როცა თქვენი თაობა მოვა პოლიტიკაში რეალურ პოლიტიკაში და ესეთი სისხლით დაპირისპირებულ ხალხს უკვე აღარ ექნებოდა ადგილი მაგრამ დღეს იმდენად დიდია პასუხისგებლობა ჩვენი არ ვიცი საზოგადოების ვისაც ხმის უფლება არა აქვს ბავშვის წინაშე ომის ვეტერანის წინაშე კიდევ ერთხელ ვიმეორებ დღეს ამან გული ამიჩუხა ცოტა იმიტომ რომ ბევრ ხალხთან მქონდა შეხვედრა და სატელეფონო საუბარი რომ ვერ გაბედავენ მე მგონია რომ ვერ გაბედავენ რომ იგივე ყიყინი იყოს ყიყინა პარლამენტი მივიღოთ როგორც ეს 90 წლებში იყო ხშირად ამ ბოლო დღეების განმავლობაში, როდესაც უსმენთ ჩვენ თქვა მართველი კლასის პოლიტიკური კლასის წარმომადგენლებს ამ ბოლოდროინდელ აქციებთან დაკავშირებით, რომელიც პრინციპში გახდა საფუძველი ამ დაანონსებული რეფორმების. არის ხოლმე ბრალდება, რომ ამ ახალგაზრდების უკან განან თქვა ნაციონალურ მოძრაობის პოლიტიკოსები, ისინი არიან თქვა წარმმართველი ამ პროცესების, რომელიც რუსთაველზე ხდება. ხوار ყოფილა თქვენგან მცდელობა გარკვეული პოლიტიკური დიალოგი დაგეწყოთ იმ აქციის ორგანიზატორებთან, რომლებსაც პრინციპში პოლიტიკური მოთხოვნები აქვს და თქვა ერთ-ერთი თავარი მოთხოვნა ხა ბოლოსაც რაც დარჩა ასე ვთქვათ სამიდან შესაძლებელი. ამის უკან არის სერიოზული პროცესი, თორე როგორ გიქციათ მათთან პოლიტიკური დიალოგი პრინციპში. აი იცით როგორ არის ხანდახან როცა აი ეგეთ შეკითხვას მისვამთ, ხომ? აი ხანდახან ვფიქრობ, რომ კარგი მე არა ვთქვათ, რომელსაც სრული მეუღებლობა აქვს. აი ვიღაცამ ნახოთ რა ჩვენ გუნდში, რომელსაც იგივე პარტიებთან ურთიერთობის საკითხები მაქვს, ხო ეხლა როგორც აღნიშნეთ დავალებული. და ალბათ ადრე თუ გვიან ეს აუცილებლობა დადგება, ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს. რაღაცაებთან უკვე ვთქვათ, განვახორციელე რაღაც ნაბიჯები, მაგრამ ამის უკან იმხელა უზნეო პროცესი მიმდინარეობს, რომელსაც ვერც კი წარმოვიდგენთ და თუ ჩვენ ვაპირებთ რომ ერთმანეთთან ვილაპარაკოთ, ამის თქმაც მიჭირს. მე მგონია რომ მაინც მნიშვნელობა აქვს აი პოლიტიკურ არსების ფორმულას.
რომ აი აუცილებლად პოლიტიკაში უნდა იყოს, აუცილებლად ხელისუფლებაში უნდა იყოს, აუცილებლად რაღაც თავის რესურსი უნდა გამოიყენოს მხოლოდ იმისათვის, რომ საზოგადოება მოატყუოს. თუნდაც აი თქვენ რომ ამბობთ. ეხლა უყურეთ რა ხდება. სახელმწიფო პოლიტიკა იყო თუ არა ისეთი, რომ ან ყოველ შემთხვევაში აქციის დროს არ მინდა ეს მშრალად რომ 7 ნოემბერი მოიგონე და 26 მაისი. მე გეუბნები თლიანობაში სახელმწიფოს პოლიტიკა იყო საკმაოდ ჩამოყალიბებული და სადამსჯელო, როდესაც ეხებოდა სისტემურ დანაშაულს. დადგუნე, დააგდე, მოკალი და თუ მოკლავ არაუშავს, არავინ პასუხს არ მოგთხოვს, აწამე, დაამცირე, მაგრამ შენ წინააღმდეგ რო არ გამოვიდეს, ისე გააკეთე. ეს არის განსხვავება რეალური, რაც ჩვენ ამ სიტუაციაში გვაქვს. ეხლა თქვენ მეუნებით, გაქვთ თუ არა რესურსი, შენ როგორც პოლიტსაბჭოს წევრს იმას, რომ ადამიანს დაელაპარაკო, ვისი პოლიტიკაც ეგ იყო და დღეს უსინდისოდ დგას და მოგიწოდებს, რომ აი თქვენ მოახდინეთ იქ პოლიციელის გადაცდომა კი არ არის და გაბრალებს, რომ ვითომ სახელმწიფომ გააკეთა ეს. ეს თემა იმდენად დიდი სპეკულაციაა, რომ ისევ საზოგადოება თუ გადაწყვეტს, ისევ საზოგადოება, ისევ არჩევნები თუ გადაწყვეტს და ამიტომ ვამბობ თავარ ფორმულას და თავარ დამაგვირგვინებელ ამ თემასთან დაკავშირებით თუ დამატებით შეკითხვა ექნება ძათავარ. ამ ფორმულას როცა დავსხედით ერთად და დავითვალეთ და შევაფასეთ სიტუაცია, ვიფიქრეთ მაინც რომ ორ ცუდ განვითარებას შორის მაინც ის ჯობია რომ ყველა პარტიამ მიუხედავად თავის დაფარული თუ ღია დღის წესრიგისა აიღოს პასუხისგებლობა იმ ხალხის წინაშე, ვინც ხმას მისცემს. და მაშინ მაინც აი თუ ცუდად მოხდა, თუ ცუდად განვითარდა, გერმანიაში ცუდად განვითარდა, ბელგიაში მათ შეძლეს გადალახეს ეს, იმიტომ რომ სხვა არის, სხვა კულტურაა, ხო პოლიტიკური. მოლდოვაში ნახეთ რა მოხდა. დღეს გვატყუებს ერთ-ერთი პოლიტიკური ლიდერი ნაციონალური მოძრაობის, რომელსაც აქვს შესაბამისი რუპორი და გვეუბნება, რომ მოლდოვაში დემოკრატიამ გაიმარჯვა. დოდონი არის პუტინთან თათბირებზე დადის. იმანა იყო ყველაზე მეტი ხმა. ორი დემოკრატიული გაერთიანებიდან ერთ-ერთმა მოახერხა და ამასთან შეკრა კოალიცია და აკომპლექტებს თავრობას. და მათ რო კითხო, ფიქრობს მოლდოველ ხალხზე, რომელმაც ერთხელ და სამუდამოდ მშვიდობა უნდა ნახოს და ასე შემდეგ. ჩვენთან ვითარება ცოტა სხვანაირია. ჩვენთან რეალურია ყველაფერი. მე მოლდოვას კი არ ვამცირებ ამით. მაგრამ რეალურია, ეს ვერ მოხდება ისე, რომ თქვათ აი მატყუარამ მიიღოს იმაზე მეტი ხმა, ვიდრე იმ ხალხისა, ვინც მოატყუა, ან ვინც გაბრაზებულია. ასე რომ აი ამაზე თამაში ძალიან ცუდი პერსპექტივის მქონია და სწორედ ეს არის ისიც მეშინია. მე ძირითადად შიშებს გიზიარებ დღეს. რაც მომიწვიეთ, მაგრამ პერსპექტივაში ამ შიშებს ჯობია თვალი გაუსწორო და ჯობია რომ პროპორციული არჩევნები დანიშნო, რომ ქვეყანა კრიზისს არ გადაჰყარო და ხალხი მიხვდება რა, ვის ყოველ შემთხვევაში ეს იმენდობა შეიძლება. ხალხი მიხვდება ვის იმენდობა შეიძლება. მე როცა უყურებდი ხო, მაგრამ სოციალურად იცით რა არის? ჩვენ დიდი ბოდიში რა, გიორგი. იცით საზოგადოებაში, სადაც ბენეფიტის მიმღები გაცილებით მეტია, ვიდრე ბიუჯეტში გადამხდელთა რაოდენობაა ჩვენთან ცოტა. სოციალური პროგრამები გაცილებით უფრო დიდია. ეხ წარმოიდგინეთ, ერთ დღეს რომ მოხსნა ეს სოციალური პროგრამები, ყველაფერი რა ამბავი მოხდება ქვეყანაში. აი მაშინ ცოტა რთულია რომ ადამიანები სწორი პოლიტიკური ანალიტიკა მოთხოვ, მაგრამ ბატონგიერ, როცა ისე ინტერესისთვის გადავავლე თვალი წინა არჩევნების შედეგებს და თქვათ ჩავსვი აი ამ იმაში რა ქვია და ბევრმა გააკეთა ამ პერიოდში ჩავსვი ამ ფორმულაში პირობით, ხო?
ცალსახა იყო და თქვენი პოლიტიკური გუნდის ლიდერებმაც არაერთმა ახსენა ის, რომ სავარაუდოდ 2020 წლის არჩევნების შედეგად ქართულ ოცნებას მოუწევს კოალიციაში შესვლა. ვისთან არ შეხვალთ კოალიციაში? ვერ გეტყვით. აი ვინ არის პოლიტიკური ჯგუფი, ვისთანაც კოალიციაში არის? მე მგონია, რომ წინა საარჩევნო პროგრამაში ერთ-ერთი მთავარი თემა უნდა იყოს აი ეს, რასაც თქვენ და საზოგადოებამ უნდა გადაწყვიტოს რა. მე ვერ წარმომიდგენია, როგორ უნდა შეხვიდე კოალიციაში ნაცმოძრაობასთან. ვერ წარმომიდგენია. და დღეს როგორც ორივეს გულისხმობთ? ორივეს გულისხმობთ, ანუ ერთად მოიაზრებთ ამ ორ ჯგუფს? ორივეს გულისხმობ, კი. პატრიოტთა ალიანსიც არ მესახება, იმიტომ რომ თვითონ ყველგარი აი იმის გარეშე მოკიბვის გარეშე პოლიტიკა, რომელიც ნიშა, რომელიც ცდილობს პატრიოტთა ალიანსი დაიკავოს, მომგებიანი არ არის ჩვენი ქვეყნისათვის. რუსეთთან დიალოგის ის ფორმატი, რომელსაც გვთავაზობს პატრიოტთა ალიანსი და რუსეთი დღესდღეობით საქართველოში მნიშვნელოვანი განმაპირობებელია პრობლემური სიტუაციის, არ არის რეალისტური, კი არა, არ არის პრაგმატული, არ არის ჩამოყალიბებული და ამ ჩვენ ოპონენტებს გინდა აქეთა მხრიდან და გინდა მეორე მხრიდან ახასიათებთ ერთი ძალიან ცუდი ნიშანი. ოღონდ რაღაცა ნიშა დაიკავონ და ოღონდ რაღაცა თავისი პოლიტიკური პროგრამა წარადგინონ კეკლუცურად, რომ აი როგორ შეიძლება რომ რუსეთის გარეშე გადაწყდეს აფხაზეთის თემა. არ შეიძლება, მაგრამ არც დღეს არის რუსეთი მოცემულობაში, რომ ამ თემა გადაგიწყვიტოს საერთოდ. და რაც უფრო მეც გაეთამაშები, უფრო მეც წააგებ. და მეორე მხრიდანაც ვითომ პროდესალურები, ადამიანები, რომლებმაც გაუპატიურეს, გაწამეს, დაამცირეს, წაართვეს, ისინი პროდესალურ იმაში, ანუ ზნეობის აღრევა ხდება, გარკვეულ პიარული შეფუთვა ხდება, გარკვეული საკითხების, რომელიც საზოგადოებას მე იმედი მქონდა, რომ 24 წელს უკეთ ეცოდინებოდა ვიდრე 20-ში, მაგრამ მაინც იმენ დავიტოვოთ, რომ ეს გადაცემების თუ სხვა. სწორედ მაგითო კითხეთ, ანუ მთელი ამ მე ვერ წარმომიდგენ დღეს. ხო, ანუ დღეს იმიტომ არ გეკითხეთ, ვისთან შეხვალთ თქო კოალიციაში? უფრო მაინტერესებს ვისთან არ შეხვალთ. ანუ როგორც ახსენეთ, ესე იგი უნდა ველოდოთ პარლამენტში. უნდა ავიღოთ და იცით პოპულარული იქნებოდა საზოგადოებას დავეკითხოთ. რომ დაინახავ რომ ადამიანს მართლა აქვს სურვილი რომ სტაბილურობა იყოს შენარჩუნებული, ჩვენთვის რა არის მნიშვნელოვანი? ჩვენთვის ხალხს თელი ვინც გვიყურებს, ვინც არ გვიყურებს, ვინც გუშინდელ განაცემებს უყურებ და მიეწოდება ინტენსიურად არასწორი ინფორმაცია, დამახინჯებული ინფორმაცია, რომ თითქოს აი აქ ხდება ყველაფერი. ვინ გაიმარჯვებს, თქვათ, ვინ ამბობს სწორად, გვარამია არის სწორე, მიშაშვილდაძე ვითომ რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი არ არის თუ ვიღაცა უკაცრავად გვარებს რომ მასახელებ დამოვიწყდა რომ ის ტელევიზიის წარმომადგენელია მართლა დამოვიწყდა ხო და აი ამ იმაში ამ დროს წარმოიდგინეთ რუქაზე დახედოს ყველა ვინც ახლა გვისმენს საქართველოს წერტილი და გარშემო რა ხდება ან ჩრდილო კავკასიაში ან იქით ან აქეთ ან ომის პირობები ან ირანი ან თურქეთის თემა ან ამერიკაში ან ევროკავშირიდან მერე გადაწყვიტოს აი ამ სიტუაციაში ვინ ჭირდება და არის კი პარტიები რომელიც დღეს ავანსცენაზე არიან სათყოფნაში რომ პასუხისგებლობა აიღონ სტაბილურობაზე სწორედ ამიტომ ნულოვანი ბარიერი არის საჭირო იქნებდა გამოჩნდეს პარტია რომელიც გუშინდელი დღის მიუხედავად ხვალ უფრო პრაგმატული იქნება უფრო დახვეწილი იქნება და არ ვიცი კიდე ერთხელ ვიმეორებ მაგრამ ღმერთის და ხალხის წინაშე სუფთა გულით მოვა და არ დაიწყებს რაღაცა პოლიტიკურ თამაშს რომელსაც სავარძლისადმი სწრაფო ქვია აი ამ კონტექსტის გათვალისწინებით ბატონგია ზუსტად თქვენ რაზეც საუბრობთ ხო ანუ პროპორციული სისტემა გასაგებია რომ თქვა მნიშვნელოვნად უწყობს ხელს
იმ პროცესს, რასაც ქვია დემოკრატიზაცია, ხო? მაგრამ მეორეს ზუსტად იმის გათვალისწინებით, რომ შეიძლება ვერ მოხერხდეს რაღაც არსებობს ნიჰილისტური, სკეპტიკური დამოკიდებულება გარკვეული პოლიტიკური აქტორების მიმართ და არის ეს განწყობების რადიკალიზაცია ხდება და ასე შემდეგ, ხო? ამ მეორეს ხრივ ამ პროპორციულ სისტემამ, რომელიც დემოკრატიზაციისთვის ასეთი კარგი რაღაცა, შეიძლება ვთქვათ, ასე ვთქვათ, ხელი შეუშალოს, ხელშეშლილი ფაქტორი გახდეს განვითარებისთვის, იმიტომ რომ გააჭიანუროს გააწყვილების მიღების პროცესი, ან რაღაცა ვთქვათ, შეიძლება რაღაც მომენტში არასტაბილური განხადოს მთავრობის მუშაობას და შეიძლება უკვე შეიქმნა ესეც. ხო და აი რაღაც საზოგადოებრივი რის გამო შეიქმნა სიტუაცია. აქედან სერიოზული ეკონომიკური დარტყმა მივიღეთ. ძალიან სერიოზული. ჩაფიქრებული იყო ის, ნუ თუ ვინმე უშვებს, რომ ის სავალალო შეცდომა თუ არ ვიცი რა დავარქვა იმას გავრილოვის თემას. ნუ თუ ვინმე უშვებს, რომ ეს განაპირობებს საქართველოს საგარეო პოლიტიკას. აჰა, გამოგიჭირეთ და ეხლა უნდა მოვცვიდეთ და ვინაიდან თქვენ პრორუსული პოლიტიკა სატარებთ უნდა ეს ხო ტყუილია. ხო ყველა მიცის რომ ეს არ არის განმაპირობებელი ჩვენი საგარეო პოლიტიკის. თუნდაც მოусმინეთ რა ხდება, იქით რა კონგრესი რა გადაწყვეტილებებს იღებს. ან ეხლა რას ლაპარაკობენ ელჩები ჩვენი პარტნიორი. ეს ხო არ არის. ესე იგი ეს ვიღაცა მიზეზად გამოიყენა რა იმისათვის რათა დაეძაბა სიტუაცია. რა არის მთავარი ამოცანა? მთავარი ამოცანა არის კახეთში შეიქმნას პრობლემა, აჭარაში შეიქმნას პრობლემა ციტრუსებთან დაკავშირებით. შედაქარში შეიქმნას ხილთან დაკავშირებით და სხვადასხვა პრობლემები შეიქმნას მნიშვნელოვანი ამ ტურიზმის თემასთან დაკავშირებული. მე სალამ ეს გადავა უკაცრავად. იქ პომიდორის წარმოებაში, კიტრის წარმოებაში, ვიღაცის დაგეგმილ თემებში ამაზე დიდი დრო გაივლის და ვიღაცა ფიქრობს, რომ აქედან დივიდენდს მიიღებს. და ყველაზე ცუდი რაც არის თქვენ შეკითხვაში არის თვითონ პოლიტიკური არსი პოლიტიკის. Როგორც მივიღო მე ჩემი ადგილი და საზოგადოებას მოვატყუო, რეალურად საიდან მოდის პრობლემა, რაც გინდა მოხდეს. თუნდაც დაინგრეს. ანუ ბატონო, თქვენ იმედი გაქვთ, რომ თქვა შეიძლება გაჩნდეს ესეთი მდგომარეობა, რომ დავარქვათ ამას პროფესორ, ისეთ ტრადიციული პარტიებს, როგორც არის ნაციონალური მოძრაობა ან თუნდაც ევროპის საქართველოს, შეიძლება ჩაანაცვლოს სხვა ტიპის ახალმა პარტიებმა, რომელთანაც მე შეიძლება ითანამშრომლოს. მე თქვენთან ერთად პოლიტიკურ მკითხაობაში ჩავერთე. მე იმედი არ მაქვს, მე ვხედავ, რომ არის სერიოზული გამოწვევა, სერიოზული რისკი. მაგრამ მე ვიღებ პასუხისგებლობას ჩემ პარტიასთან ერთად, იმიტომ რომ ვიცი რომ ყველა ესე ფიქრობს, რომ საუკეთესოსთვის ეცადოს და საუკეთესო გააკეთოს. ეხლა შეცდომები რასაკვირველია, ბევრია, მაგრამ მე შემიძლია საერთოდ რო არ გვეყოფა, რომ ჩამოვთვალო, აი თქვენ სამიდან ვენიცით, რომ თქვათ აჭარაში ბელორუსული ტრაქტორების ამწყობი ქარხანა აშენდა. ან ეხლა ხო, ნუ გაცრავად რა, კარგია რომ იცით, მაგრამ საზოგადოებას გადახედეთ რა თქვენს უკანამდე. ხო, იმდენი არის, მაგრამ იცით რა, მე ვიღაცა მეტყვის ჩემი ხარდამჭერი, ვინც წავიდა და რაღაც ნახა საოკუპაციო ხაზთან ჰექტრობით ბაღებია გაშენებული და ვიღაცა გამოდის და აი საოკუპაციო ხაზთან ეგეც უნდა მდგომარეობა იტყვი. თქვენ პიარი არ გივარგათ. გვეუბნება, პიარი რა შუაშია. ადამიანმა ვისაც გუშინ წყალი არ ქონდა და წყალი შეცვა 30 წელი, 40 წელი არ ქონდა წყალი, იმან ხარი უნდა დაგიჭიროს. ეს წყალს რაც შეეხება და ფქვილს და კარტოფილს. რაც შეეხება მომავლის ხედვას, რაც შეეხება შიშს იმისა, რომ ჩვენ შვილებს შეიძლება არასტაბილური მდგომარეობა შეექმნას, იმანაც ხარი უნდა დაგიჭიროს. ხარი უნდა დაგიჭიროს იმანაც, რომელიც ფიქრობს, რომ ჯობია ადამიანთან ლოიალური დამოკიდებულება ქონდეს, ხმალს არ იქნებდნენ, მით უმეტეს თუ ეს ხმალი არ გაგაჩნია, ხელში არ გიჭირავს. და იყო ორიენტირებული რაღაცა აი ამ სტაბილურობის თემაზე და არა დეზინფორმაციაზე ამ პიარზე. აი ეს არის ფორმულა, რომელსაც მე გთავაზობ. ბატონო გია. ჩემი მხრიდან და სხვა სტუმარის გეყოლებაც სხვანაირი შემოგვიყვება. ამ ამების შემდეგ ფაქტია, რომ დავდექით ახალი ვთქვათ, არა მხოლოდ პოლიტიკური დღის წესრიგის წინაშე, არამედ ახალი ეკონომიკური შოკების წინაშე, რომელიც თქვენც ახსენეთ ახლა. ნუ პრინციპში არის გავრილობის, ასე ვთქვათ, ფაქტორმა, გავრილობის ეფექტმა
პრინციპში დიდი ზიანი მიაყენა ჩვენს ასე ვთქვათ ტურისტულ ეკონომიკას, რომელიც შეიძლება თქვათ თლიანი შიდა პროდუქტის მხოლოდ 10%-ამდეა, მაგრამ ეს 10% არის ერთ-ერთი მთავარი დამსაქმებელი საქართველოში ქართული დასაქმებულების. ოფიციალური წყაროებით, როგორც არის თქვათ ეროვნული ბანკი, ფინანსთა სამინისტრო და ეკონომიკის სამინისტრო, დაახლოებით ზარალი, რომელიც უკვე შესაძლებელია თქვათ, ამ 10 დღის განმავლობაში უკვე შესაძლებელია მიაღწიოს 900 მილიონ ლარს. 300 მილიონ დოლარი, 400 მილიონ დოლარი, შეიძლება კიდევ ცოტა მეტი. ძალიან ოპტიმისტურია იქ. კი, მით უმეტეს, ხო, ამ წუთასაც შეიძლება თქვა ოფიციალურად გაჟღერდა. თქვენი პოლიტიკური ძალა დღემდე პასუხისმგებელია ოფიციალურად იმაზე, რომ შეიმუშაოს გარკვეული, ასე ვთქვათ, მასტაბილურებელი ალტერნატიული მექანიზმები, პოლიტიკები, რა შეიძლება უთხრათ ახლა საზოგადოებას, როგორ შეიძლება მინიმუმამდე დავიყვანოთ ამ ეკონომიკური შოკები, რომელიც შესაძლოა ჩვენს ეკონომიკას. ურთულესი შეკითხვა, მე დიდი იმედი მქონდა, რომ მე არ მომიწევდა ამაზე პასუხის განცემა, ალბათ უკვე ეკონომიკის მინისტრთან თუნდაც შესაბამის პოლიტიკურ მექანიზმზე საუბრობთ. პოლიტიკურ მექანიზმი რა არის? ერთი რამე უნდა ვიცოდეთ, რომ ის მილიონები რაც უნდა დახარჯულიყო საქართველოში, ან თურქეთს მოუწია ეგეთი ან ეგვიპტეს თქვენ იცით ეგ. ისა ამიტომ არის სწორედ დამახასიათებელი ჩვენი პოლიტიკისათვის ის პრაგმატიზმი, რაც რითიც მიყვავდა სიტუაცია რა როგორ გვეომენ, როგორმე ეს მოლაპარაკებების თემა შეწყვეტილიყო რუსეთთან. როგორ აი რო თითქოს აი ეს ოკუპაციის თემა ან დაშავებული ადამიანი, ან თვალდაკარგული ადამიანი ვის აღელვებს? რაც უფრო ცუდად იქნება უკეთესი მდგომარეობა. ეხლა ჩვენ არ ვიცი, მე ყველაფერს ვერ ვფლობ ინფორმაციას ამ სფეროში, უბრალოდ 24 საათი არ ყოფნის, რომ ყველა საკითხთან იყო მიმმაში, თან ხალხსაც უნდა შეხვდე მაჟორიტარული ოლქი. ვიცით რა არის, მთელი ეს თანხა, რომელიც ჩვენ რასაც ჩვენ მოვიკლებთ, დაიხარჯება ან ყირიმში, ან აფხაზეთში, იმიტომ რომ იქ შედარებით იაფია თურქეთში, ვინც დადის, ის დადის თურქეთში. ჩვენთან ვინც დადიოდა, ის ცოტა სხვა კატეგორიაა. ამას დიდი პოლიტიკური მნიშვნელობაც ჰქონდა, იმიტომ რომ ის დეზინფორმაცია, რასაც იღებდა თავის სამშობლოში, აქ სხვანაირად უკეთდება და აქ რა ამას პოლიტიკური მნიშვნელობა, მაგრამ აი თითქოს იმაშვები რა რაღაცას ეშმა ყოფილო პირდაპირ არ გაქცეთ პასუხი მაგის გათვალისწინებით, ამ ყველაფრის გათვალისწინებით, არ ვიცი, რთული მდგომარეობა. ამ ყველაფრის გათვალისწინებით, ბატონ გიორ, მე რაც სულ მაწუხებს ეს კითხვა აი ამ ხნის განმავლობაში, რომ როგორ ვერ მოხდა ამ რისკის დანახვა? გავრილოვის ეფექტი. ეს მაგას კარგით რომ დავარქმეთ, გავრილოსა დიდი. იცით როგორი მომენტი, აი გავრილოვი რომ შემოვიდა პარლამენტში რომ დაждდა და ასე შემდეგ. აი იცოდნენ ეს ყველაფერი იმათმაც. ცხადია რომ იცოდნენ, მაგას ვამბობ ზუსტად, რომ ცხადია რომ იცოდნენ და ცხადია რომ ეს ყველაფერი ასე იყო, რომ ანუ იქ სკამზე დაждდებოდა თუ უბრალოდ სიტყვით გამოვიდა და ეს ამბავი მოყვებოდა ამას. მე არ ვიცი, რომელი უფრო პროვოკაი თქვათ რუსულ წისქვილზე ვინ უფრო დაასხა წყალი იმ ადამიანმა, ვინც გავრილოვი იმ ადგილას აუშვა, თუ იმ ადამიანმა, ვინც ისედაც მიმოვალ გავრილოვს ხელი კიდე მიაწვდიდა და ჩაცხო თავში. რომელი უფრო ის არის რა, დაბაზიანებელია, ვისი საქციელი უფრო, მაგრამ ამას ვერ ჩვენ ყველა ერთმანეთად ვღირვართ, ეგერთი. მეორე, ჩვენ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეა ჩავატარეთ 2016-ში. ჩამოვიდა გავრილოვი იმათთან შედარებით არაფერი არ არის. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეაზე ჩამოვიდა რუსეთის დუმის დელეგაცია, რომელსაც ხელმძღვანელობს, პროფესიონალები არიან, ის არ გეგონოთ. გვარების ჩამოთვლა არ მინდა რა, იმდენად მაღალი დონეა და ვინც განაპირობებს რა. გავრილოვი არ განაპირობებს თავის ქვეყანაში პოლიტიკას. მე არ მინდა ხარ გავრილოვის თემის ჩამოწევა დაბლა, მაგრამ რეალური პრობლემაა. მაგრამ ჩატარდა პარლამენტის გარეთ. იმ პერიოდში თბილისი იქცა ეუთოს დედაქალაქად, ეუთოს საპარლამენტო დედაქალაქად. და აი ამ თემებმა მით უმეტეს როცა ეს სოფლიო მასშტაბის ღონისძიება გადაფარა ეს საკითხი და სწორედაც გადაფარა ჩვენ დავემკვიდრეთ რეალური მოთამაშის ადგილი. ხლა ის არ მინდა პარალელები გავალო, როგორც აქ რომ თქვა, რომ გაეროში ფიდელ კასტრო ჩადიოდა ნიუ-იორკში და იასერ არაფატიც. მაგრამ რეალობაში ჩვენ არა გვაქვს იმ დედაქალაქის
ფუნქცია ჯერ გამყარებული არა ვართ, რომ ნებისმიერ ჩამოსვლას იტევს სტრასბურგივით ან ბრიუსელივით და ის რაც მოხდა, რომ პარლამენტში ჩატარდა, მით უმეტეს ის ადგილი დაიკავა, ну ეს საერთოდ დამნაშა და იცით რომ თქვენ შეიძლება შეაფასოთ თვითონ ისე უჩემოთ რა ყოველგვარი პიარის გარეშე არის თუ არა ადეკვატური პარლამენტის თავმჯდომარის გადადგომა იმ შეცდომისა რაც იყო დაშვებული ან დელეგაციის ხელმძღვანელის მიერ მანდატის დატოვება არის თუ არა ადეკვატური კიდე რა შეიძლება გააკეთოს მხარემ რომელსაც ეს შეცდომა დაუშვა და მეორე არის თუ არა ის მხარე გამოყენებითი სპეკულაციურად აი ამაზე რომ იმას აკეთებს სპეკულაციას ახდენს აი ამ მდგომარეობაზე არის თუ არა ის უფრო მეტად რუსეთის წისქვილზე წყალდამსხმელი ვიდრე გავრილოვის იქ ახტუნება თუ ჩახტუნება. კარგით, ბატონო გია, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავით დღევანდელ საღამოს. ჩვენ დაგიბრუნდებით, ჩვენთან ერთად იქნება პაატა ქურდაძე, პირველი არხის მედია წარმოების დირექტორი და პუბლიცისტი, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ საავტორო ხედვაში აი ამ საპროტესტო აქციების, თქვათ, თვისებებზე, მსგავსებებზე და განსხვავებებზე ევროპული საპროტესტო მოძრაობებთან. ივლისის აქცია და საერთოდ ეს აქციები, იმიტომ რომ ეს არ არის მარტო ივლისი, რაღაც განყენებული ერთი დღე, ეს მთლიანობაში უნდა განვიხილოთ. ყველა ესეთ მოვლენას და ეს მოვლენა ამაზე უკვე თანხმდებით, რომელსაც თავისი ადგილი ექნება, რამხელა არ ვიცით, მაგრამ ექნება ალბათ ახალ ქართულ ისტორიაში. ფაქტიურად კონსტიტუცია იცვლება ამ აქციის წყალობით, პარლამენტის თავმჯდომარე გადადგა, ეხლა მოთხოვნა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მინისტრის გადადგომაზე, მაგრამ ამის მიღმა არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა დეტალები, რომელიც ჩემი აზრით სადისკუსიო თემაა, სალაპარაკო თემაა. ერთ-ერთი მაგალითად ახალგაზრდობის თემის გაფეტიშების რაღაცნაირად ეს ძირითადად რომ ეს ახალგაზრდები აკეთებენ ამას მე აი ამ თემას მე ებმევა რაღაცა კონტექსტები, რაღაცა ნაძვის ხესავით აი ამ ახალგაზრდებს რაღაცა შეკოწიწდა რომ ეს რაღაცა პოლიტიკურია, არა პოლიტიკურია შეთანხმდა ყველა რომ ისინი პოლიტიკურები არ არიან, რომ ისინი გადაგვარჩენენ ჩვენ და ვინ ჩვენ ეს არის საქართველოს მოსახლეობა, ხო? რაღაცა გამოდის თითქოს შთაბეჭდილება რჩება ხანდახან რომ არიან კარგი ახალგაზრდები და ცუდი ახალგაზრდები, ხო? ანუ კარგი ისინი, ვინც რუსთაველზე გამოდიან, მე არაფერს აწინააღმდეგო არ მაქვს, რომ ისინი კარგები არის, რა თქმა უნდა. და არიან ცუდები, რომლებიც შესაძლოა სხვანაირად ფიქრობენ და სულაც არ ფიქრობენ ამაზე. ამ მომენტში დღეს ჩვენ თვალს ვადევნებთ ერთგვარ პირიქით ეიჯიზმს, იცით, აი რაღაცა კი არ ჩაგრავთ ახალგაზრდებს, რაღაცა პირიქით ააკეთგენ მოდის და თითქოს ისევ ის ტერმინოლოგია წამოვიდა წინა პლანზე, ომი რაღაცა მამებსა და შვილებს შორის, რაც მე არ მგონია რომ ეს რაღაცა ეს აი გაგებით რა გაგებითაც ჩვენ ხმარობთ აი ეს რაღაცა ეს ომში არ უნდა გადაიზარდოს ეს რაღაცა დემონიზაცია ამისი არ მგონია რომ სწორი იყოს იმიტომ რომ თუ ჩვენ ყოველ ჯერზე ყოველი თაობა თუ ნოლიდან იწყებს აბსოლუტურად ყველაფერს თუ აი ამ თაობას რაღაცა საძირკველი არ გააჩნია საძირკვე და არ იცის ის მას და შენებაც არ იცის, უსაძირკვლო შენობა აუცილებლად დაინგრევა და მარცხისთვის არის განწირული, გადამეტებული მნიშვნელობის მინიჭება იმაზე, რაც შენი დამსახურება არ არის ასაკი, არ არის შენი დამსახურება ასაკი. მოცემულობა მე მგონი მე ცოტა გადაჭარბებული მგონია, განსაკუთრებით ჩემი ასაკის ადამიანებისგან, რომლებიც ამით აი მათზე ამ მნიშვნელობის მინიჭებით საკუთარ თავს თითქოს რაღაც პასიურ მდგომარეობაში იყენებენ პასუხისმგებლობას ცილებენ თავიდან რომ აი მე უკვე რაღაცა ჩვენ ხო უკვე წასული თაობა ვარ და აი თქვენ უნდა გადაარჩინოთ სამშობლო და ასე შემდეგ და ასე მე არ ვთვლი ასე მე ვხედავთ იმისა რომ მე არ ვარ ახალგაზრდები გაგებით რა გაგებითაც სენგულისმობენ
ბრუნდებით ეთერში, ჩვენთან ერთად არის პაატა ქურდაძე, პირველი არხის მედია წარმოების დირექტორი და პუბლიცისტი. პაატა, საღამომშვიდობის, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. რასაც შეეხება, მოდი იმ საკითხიდან მინდა გავაგრძელო ჩვენი საუბარი. 80-90-იანი წლებიდან მოყოლებული ახალგაზრდების პროტესტი მართლა საზოგადოებაშიც რაღაცა თითქოს გარკვეული ლეგიტიმაციით სარგებლობს, რომ აი თქვა სტუდენტური პროტესტი თუ თქვა ახალგაზრდების ეს რაღაც თითქოს დამატებით ლეგიტიმაციას ძენს საპროტესტო მოძრაობებს და აქციებს და ასე შემდეგ. ხო და დღესაც ეს ელემენტი აქვს, რომ აი ახალგაზრდული პროტესტია და ასე შემდეგ, ხო? რატომ ხდება ასე? ანუ რატომ მივიღეთ ის, რომ აი ეს განსაკუთრებული ხაზგასმა უნდა მოხდეს იმაზე, რომ პროტესტის გამოთქვამენ ახალგაზრდები? ხო, ეს საინტერესო ამას რატო ვსვამ? ხა ძალიან მნიშვნელოვანი ის ელემენტია, რომ ეს არის ასაკი, აი თუ ახალგაზრდებზე ვილაპარაკებთ, ასაკი, რომელშიც ემოციური ელემენტი ჭარბობს და რაციონალური პირიქით ნაკლებია, ხო? და შესაბამისად პროტესტი, მათ შორის მერაბ მამარდაშვილი რომ მოვიშველიოთ, დაცლილია ყველანაირი რაციონალურისგან და თქვათ ეს მიტინგებს საერთოდ ესე აფასებდა მამარდაშვილი რომ რაღაცა იქ არ შეიძლება ვისაუბროთ ჭეშმარიტებაზე და რაღაცა რაციონალურზე და აზროვნების ადგილი ვერ იქნება მიტინგი. მithქონდა პათეტიკის ადგილია პრინციპში მიტინგი როგორც წესი. ნუ ჯერ დავიწყოთ იმით რომ საერთოდ პროტესტი ახალგაზრდების საქმეა პრინციპში, ხო, რაღაც ხანში შესული ადამიანები თუ რაღაცას აპროტესტებენ კონკრეტულ პრობლემას, ან ჯამაგერის მომატებას, ან პენსიას, ან რაღაც თუ ხა ეს უბრალოდ პენსიონერების პროტესტი, რაღაცა ღირებულებების გამო მე მაგალითად არ მინახე არასდროს ცხოვრებაში. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი მანიფესტაცია მაქვს ნანახი, შეიძლება ითქვას, რომ რამდენიმე ათეული წელი ვიცხოვრე ქალაქში, რომელიც ითვლება მსოფლიოში ალბათ არცაც ყველაზე მეტი მანიფესტაცია ტარდებოდა პარიზი მაქვს ხედულობაში, მაგრამ ახლა მე მგონი თბილისში გაცილებით მეტია, ასე რომ 2 წელია ამას უყურე. მეორე რაც შეეხება საქართველოს, მე მგონია რომ ჩვენ ქართველები ძალიან ხშირად ჩვენს გასაკეთებელ საქმეს, აი რატომღაც გვინდა რომ ის კი არ მინდა ხა იმის თქმა რომ სხვამ გააკეთოს, მაგრამ ეს ყოველთვის იმედით უყურებთ რაღაცას. ხო, აი დააკვირდით, ახლა ჩვენ ყოველთვის ლაპარაკობთ, რომ ჩვენ გვინდა სტალინი არა თუ რაღაცა ძლიერი პიროვნება. ესე იყო პრინციპში 30 წელიწადია, ნუ საბჭოთა კავშირს თავი დავანებოთ, იმიტომ რომ მაშინ ვერაფერს ვერ გააპროტესტებდი განსაკუთრებულს. სულ ვიღაცას ელოდებოდა ქართველიერი, აი რაღაც 10 წლიანი მონაკვეთებით, ჯერ იყო ზვიადგამსახურდე, რომლის იმედი ჰქონდათ აბსოლუტური იმედი, მერე იყო შემდეგ აბსოლუტური იმედი ჰქონდათ შევარდნაძის, შემდეგ სააკაშვილის, შემდეგ ივანიშვილის და დღეს რაღაც ისეთ ნიჰილისტურ გარემოში ცხოვრობთ, რომ ადამიანს არაფრის იმედი აღარ აქვს რა უბრალოდ არიციან ვის ჩამოეკიდონ რა უბრალოდ ეს პიროვნება მკვეთრად გამოკვეთილი ვიზედაც შეიძლება რაზეც ნაჩვევები არიან და უცებ 10 დღის წინ გამოჩნდა აი ჯგუფი ახალგაზრდების რომელზეც უფროსება სხვათა შორის არა თვითონ ახალგაზრდებზე არა გადაწყვიტეს რომ აი ესენი გადაგვარჩენენ და ჩვენ ახლა შეგვიძლია დავისვენოთ რომ ცოტა ეს შთაბეჭდილება მრჩება რა არა იმიტომ რომ მათ ეს არ ძალუძთ რაღაცა კეთილი საქმეების და დიდი საქმეების კეთება რა თქმა უნდა ძალუძს და რა თქმა უნდა ყოველი თაობა ბევრად უკეთესი უნდა იყოს ვიდრე წინა თაობა და ბევრად უფრო მეტი უნდა გააკეთოს სხვანაირად აზრი არ აქვს იმ სახელმწიფოს არსებობას რომელშიც ეს ამბავი ხდება და მე ამას მივესალმები მაგრამ აი ესეთი ასე ბრჭყალებში ვიტყვი სეგრეგაცია უბრალოდ რაღაცა საზოგადოების ასე ხო რაღაცა პირუკუღმა ეიჯიზმი შეიძლება ასე ვთქვათ რომ ანუ რაღაც მერე ნუ გამოდი შეგვიძლია ათასნაირი კითხვა დავსვათ ხო რომ ის ახალგაზრდები რომლებიც დავუშვათ ერთად არიან ისინი არიან კარგები ხოლო დანარჩენები არიან ცუდები ანუ ეს უფროსები არიან კარგები ან ის უფროსები რომლებიც ამ ახალგაზრდებთან ახლოს არიან კარგები არიან დანარჩენები არიან საბჭოთა რაღაცა წარსულის მქონე თუ ნოსტალგიის შეპყრობილი რაღაც 37 მანეთიანი ღირებულების ადამიანები მე ეს არასწორი მგონია და რაც შეეხება იმას კიდე მეორე როგორი თემაა იცით რომ
მე მაინც მგონია რომ ეს სიტუაცია რაც დღეს საქართველოში რაც იყო ასე 90-იანებში ყოველთვის ახალგაზრდები იყვნენ აი ამ ავანგარდში აბსოლუტურად ყოველთვის პირველი ეს ნაციონალური პირველი მოძრაობების ეროვნული მოძრაობის აღორძინების პერიოდშიც შემდეგაც ეს კიდე ხედრიონი აიღეთ კიდე მომდევნო მე უბრალოდ მგონია რომ ეს არის რაღაც ერთგვარი ყოველთვის რატომ ეს რაღაცა ფანტაზმი ერთგვარი კულტურული რევოლუციის რომელიც არაფრით არ მოხდა საქართველოში აი არ შედგა უბრალოდ ესეთი რაღაცა კულტურული რევოლუცია სულ ეს ამ დასახელებით ერთს ვიცნობთ ჩინეთში მაოს ჩინეთში რომელსაც სხვათა შორის ამ გადაცემის დამთავრების შემდეგ ჩემი გადაცემა იწყება დოსიე სადაც ანტონიონის ფანტასტიკური ფილმია ყველას ურჩევ რომ ნახოს ჩინეთი ესე ქვია 3 საათნახევრიანია სწორედ ამ კულტურულ რევოლუციაზე შევლეთ შედა მეორე ნამდვილი კულტურული რევოლუცია აი 68 წლის ამბები და ევროპაში რაც მოხდა ეს პრინციპში ამას უფრო ალბათ სექსუალური რევოლუცია დაერქვა აი სექსუალური რევოლუციები მთელი რამდენიმე აქ სექსუალურში მე არ მაქვს ხედველობაში და არც განიხილება როგორც რაღაცა აქტის სქესობრივი არა აქ არის უამრავი რაღაც რამაც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ შეცვალა საზოგადოება ევროპაში და საქართველოში არაფრით არ მოხდა ეგ არ მოხდა იმიტომ რომ ამას თავის გარკვეული მიზეზები აქვს ამას ბევრი შრომა ჭირდება ბევრი რაღაცის წოდნა ჭირდება განათლება ჭირდება გახსნილობა ჭირდება რის დროსაც ჩვენი ბუნებიდან გამომდინარე ხშირად ჩვენ თავს არ ვაძლევთ ჩვენი სპონტანურობიდან გამომდინარე გვინდა რომ აი ძალიან სწრაფად უცებ აი ახლა აი ამ წუთში შევიცვალოთ და აი ნუ ჩვენ რასაც თავაზობთ და როგორც წესი აი ეს бенზინი არ ყოფნის ხოლმე რა ცოტა შორს დასასრულად და ადრე მთავრდება მე ძალიან დიდი იმედი მე არაფერს აწინააღმდეგო არ მაქვს ძალიან მინდა მე თვითონ რომ ეს რაღაც ერთგვარი რევოლუცია სისხლიანი არ მაქვს ხედველობაში რაღაცნაირად ძალიან კეთრი პროგრესი მოხდეს საქართველოში რაღაცები გავიგოთ ვიყოთ ნაკლებად აგრესიულები უფრო კულტურულები ვიდრე ვართ დღეს ერთმანეთს მოსმენა მაინც ვისწავლოთ და ნუ 1000 რამე ხეს შეიძლება არ არის მთლიანად თუმცა ბატონბათ აი ჩაიგითხებით იმიტომ რომ 68 წელი ახსენეთ და მაგაზე მინდოდა და მისვა კითხვას თქვენთან ანუ ნუ პრინციპში 68 წლის რევოლუციას ასევე პარიზის ესე ახალ სტუდენტების და ახალგაზრდების გამოსვლას თან ახლდა ისეთი პრაქტიკა ჩამოყალიბდა როგორც ყველა თვითგამოხატვის რაღაც ავტონომიურობის ერთგვარი კარნავალიზაციის რეფლექსიაც იყო ხო და შემდეგ 68 წლის შემდეგ აქციებით ხშირად ატარებდა ამგვარ ასე ვთქვათ ჰაბიტუს ამგვარ თვისებას ახეს ხო ხომ არ გონიათ რომ რაღაცნაირად აი ეს პრაქტიკა რაღაცა ეს კარნავალიზაციის და ასე ვთქვათ აი თვითგამოხატვის კულტურის გადმოვიდა უკვე ევროპის პერიფერიაში ჩვენთან და რაღაცნაირად ხო არ არის მემკვიდრეობა ეს 68 წლის რევოლუცია თუნდაც ის რაც ჩვენ საერთოდ წეღან სექსუალური რევოლუცია რო ახსენე ხო ნუ პრინციპში ჩვენ ვიმკითხვის მიერ გაკეთებული რევოლუციის შედეგებს ხო ეს დაწყებული ბიკინიდან და დამთავრებული არ ვიცი მინი იუბკებით ეს ჩვენ არ მოგვიტანია არა იქ მოხდა ეს ყველაფერი და კიდე როკ-ენ-როლი კიდე ეს ელექტრონული მუსიკა რაპი რაც გნებავთ ეს ყოველთვის შემოდის საქართველოს ამ ხრივ კულტურულად საქართველოს ღია ყოველთვის და ჩემ თაობაშიც კი ეს რაღაც მითები რომ დადეს რომ აქ თურმე ვიღაცები გმირულად ლედზეპელინებს უსმენდნენ რა ვიცი მეც უსმენდი ჯიმი ჰენდრიქსს და არნერ გმირი არ მგონია ჩემი თავი ყველა უსმენდა 70-იან წლებში მაგრამ ну საქმე იმაში რომ ცოტა ნელა ხდება ეს ყველაფერი ახლა რა თქმა უნდა შემოდის ეს ბოლო რამდენიმე დღე მე პირველი რამ გამახსენა იცით 68 წელი აი რამდენიმე დღე ნუ თითქმის დეპრესია დამემართა პირდაპირ იტყვი შეიძლება განაცხენდეს ვიღაც მაგრამ როდესაც უყურებდი აი ამ არანორმალურ ღრიელს აი ამ სტილს რომელიც პირველად ნახე ეროვნული მოძრაობის დროს ეს ძალიან საყვარელი კაცი იყო და არის კიდევაც ირაკლი წერეთელი მისი შექმნილი მისი სტილისტიკა როდესაც ვხედავ რომ ახალგაზრდები ზუსტად ისეთივე მანერები აქვს ისეთივე ტემბრი აქვს ისეთივე სლოგანები აქვს ისევ ჯოს მე არ შემიძლია მაგალითად кейფშიც კი რომ აი მაგალითად გაუმარჯოს გიორგი გვიმრაძეს და არ ვარგა და ჯოს მე ვერ ვამბობ იმიტომ რომ არ გამომდის ჩემი სამეთყველო აპარატი აი ამ ჯოს სიტყვას ვერ ამბობს გამიგეთ და მე როდესაც უყურებ რომ ამას აკეთებენ ადამიანები რომელიც მაშინ დაბადებულებიც კი არ იყვნენ და 30 წლის მანძილზე თითქოს ცრაც კი არ მოხდა არანაირი მანდ უკვე ცოტა სკეპტიკური ხდები აი ამ კულტურული რევოლუციის
მიმართოს უბრალოდ მგონია რომ ეს კულტურული კონფლიქტი პირველ რიგში მათ თავის თავთან აქვთ მოსაგვარებელი, მაგრამ ეს ბოლო 2-3 დღეა, როდესაც უკვე თითქოს ჩაწყნარდა ყველაფერი, აი თითქოს რაღაცა ნიშნები დაეწყო, ახლა უკვე მართლა მღერიან, ცეკვავენ, მე ვიტყოდი რომ ერთადერთი ნიშანი, რაც იყო მთელი ამ პერიოდის მანძილზე და რომელიც მე ძალიან მომეწონა, არის თქვენ თუ მიაქციეთ ყურადღება, ეს იყო მე რა თქმა უნდა მხედველობაში არ მაქვს ეს უხამსი პლაკატები, მაგრამ იყო შიგადაშიგა ეს ბანერები, ხო, ხელში რო უჭირავთ, სადაც ძალიან მახვილგონივრული რაღაც ფრაზები ეწერა და სხვათა შორის მე არ ვიცი თქვენ იცით თუ არა 68 წლის რევოლუციის ეს მთელი კოლექციებია ამისი რა, ამ სლოგანების არის, ნუ აი Google-ში რომ შეხვიდეთ ფრანგული თუ იცით, 1-3 საათი ვერ მოწყდებით რა, ნუ აი ნამდვილი შედევრებია ეს რაღაცებს წაიკითხავთ. რა თქმა უნდა არის, რა თქმა უნდა ახალგაზრდები ძალიან საინტერესოები არიან, მაგრამ მე ვიტყოდი რომ ახალგაზრდა არ შეიძლება საინტერესო იყოს თუ არ არის საინტერესო ასევე ჩვენ უნდა ვიყოთ საინტერესოები ყველა მოცემულ ასაკში, რომელშიც ვიმყოფებით და არასდროს არ უნდა ჩავთვალოთ ყველა თაობაში. დამთავრდა. პატე, კიდე ერთი საკითხი იყო, რომელიც მე ვნახე შენი პოსტი სოციალურ ქსელში, სადაც ესეთი პარალელი ქონდა გავლებული, რომ როდესაც ევროპულ რეალობაში ხდება საპროტესტო მოძრაობა, რაც კონკრეტული გადაწყვეტილების მოთხოვნით როგორც წესი იკრიბებიან, ჩვენთან არის ესეთი სპეციფიკა, რომ პირობითად ვიღაცის გადადგომა უნდა მოითხოვონ როგორც წესი, ხო, რაც დღესაც ხდება, ხო, აი ამ აქციებით. განსხვავებები ბევრი, აი ამ ევროპულ მანიფესტებში ის რომ მიტინგი, ნუ ძალიან იშვიათად შეიძლება იყოს არის მანიფესტაცია, იქ მოძრაობენ მაინც, არის ეს კოლექტიური სლოგანები, სიარულის დროს რაღაც სიმღერები რა, ნუ სხვა რა მოცემულობაც სხვა არის, ახლა იქ დაუშვათ დასავლური ქვეყნები ოკუპირებული არ არის, რომ რაღაც ძირს ოკუპაცია და რაღაცები იყვირონ, მაგრამ ნუ ყველა ვარიანტში ეს არ მგონია მე რომ მაინცა და მაინც ყოველთვის აი ამ სიტყვა ოკუპაციას ვიყენებდეთ ჩვენ იმის მიხედვით, რისი მიხედვითაც უნდა გამოიყენებოდეს, იმიტომ რომ ხშირად უბრალოდ ვამბობთ ამ ოკუპაციას და ვითხოვთ და ვიღებთ სრულიად სხვა რაღაცას საკმაოდ ისეთივე მერკანტილურს, როგორცაც იმიტომაც არის, რომ მე აბსოლუტურად ლეგიტიმური ეჭვები უჩნდებათ ვიღაცებს, რომ აი რატომ ეს პოლიტიკური პარტია იქ, რატომ ის, ეს ლეგიტიმურია ყველა ეს კითხვა. აბსოლუტურად ყველა კითხვა ლეგიტიმურია, რომელიც ისმევა და ამაზე განაცხენება მე მგონია რომ ინფანტილიზმია და სხვა არაფერი. და ერთ რამეს დავამატებ, რომ ძალიან აუცილებლად მინდა რომ თქვა არ დამავიწყდეს თუ ვადარებთ დასავლურს. პრინციპში, ჩემთვის ეს დასავლურია უკვე აქ რაც ხდება. იმით რომ პირველი ფოთოლი ჩამოვარდა უკვე საქართველოში, აქ სულაც არ არის სასაცილო შეიძლება გამეცინა სიმწრით რა, იმიტომ რომ აი ეს აგრესიულობა რაც ჩვენ ვნახეთ მაგალითად, არავინ ყველა დუმს აბსოლუტურად 9 თუ 10 დღე გავიდა 20 რიცხვის შემდეგ, იმაზე რაც მოხდა დილას ფილარმონიასთან, როდესაც დაალეწეს მანქანა, ხო? აი ვანდალები, ფრანგები ეძახიან კასოხ. ეს იყო ის, რასაც მე წლების განმავლობაში მეკითხებოდნენ, რომ როგორ ხდება, რომ ეს ფრანგები ეს კულტურო ხალხია, რომ ყველაფერს ლეწავენ და ჩვენ არ ვლეწავთ. აი პირველები გამოჩნდნენ და დაალეწეს და ეს თემა, სალაპარაკო თემა, ვინ არიან ესენი? ესეთი ადამიანები უკვე გაჩნდნენ, ისინი გამრავლდებიან. ეს არის ძალიან საშიში. მომავალში შეიძლება უკვე ვიტრინები ჩაამსხვრიო მაღაზიის და გაიტანონ როგორც ეს ხდება. უკვე პირველი მანქანა, აი რო გეკითხათ, რატომ აკეთებთ ამას, ვერ გიპასუხებენ, ხო? ხო ხდებით? და აი მე მგონია, რომ არის რაღაც ძალიან ბევრი თემა, ჩემ შესავალში მაგას ვამბობდი, რომელიც ამოსაწევია აი ამ პერიოდიდან და არ არის აუცილებელი მხოლოდ ვილაპარაკოთ და ვიყოთ კონცენტრირებული 2-3 თემაზე, რაზედაც ვართ, ეს ჩვენ გვახასიათებს, რომ მთელი ერი ყოველთვის კონცენტრირებულია ერთ საკითხზე და ვერ მაპატირი. ერთი პერსპექტივა მინდა კიდე ამ დისკუსიაში შემოვიტანო, რომ თქვენ ბლოგში ამბობდით, რომ თქვათ საზოგადოების დიდი ნაწილისთვის ამ შემთხვევაში პოლიტიკური სპექტრისთვის და ასევე თქვა უფროსი თაობის ასაკის ადამიანებისთვის ანუ მათი გადმოსახედიდან თითქოს ხდება ახალგაზრდების ინსტრუმენტალიზაცია რა გაგებით რომ აი ესენი მიხედავენ საქმეს ესენი გაგვიძღვებია წინ ინსტრუმენტალიზაცია არა პასუხისმგებლობის თავიდან გაცილება და გადაცემა იმიტომ რომ ესენი იმდენ ინერტულები არიან რომ მათ ინსტრუმენტალიზაციის თავიც კი არა აქვთ თითქოს მანიპულაციას ეგ მინდა ახსნა
შევეცადო ახსნა გარკვეული სხვა პერსპექტივიდან, თქვა არა მხოლოდ განსხვავება, თქვა ეს მსგავსება ამ დასავლურ პრაქტიკებთან, რომელზეც ჩვენ ახლა საუბრობთ, არამედ შეიძლება ეგ გამომდინარეობდეს განსხვავებითაც. მაგალითად ის რომ დასავლეთში ტრადიციულად ამ ბოლო დროს ცოტა შესუსტდა, თქვა დობა წარმომადგენლობითი ინსტიტუტებისადმი, როგორც პოლიტიკური ინსტიტუტები, როგორც პარლამენტი, როგორც სხვა საზოგადოებრივი ინსტიტუტები. თუმცა ტრადიციულად დასავლეთში პოლიტიკური, ასე ვთქვათ, დაპირისპირების და თანაცხოვრების სივრცე იყო გარკვეული სივრცეები, სადაც პოლიტიკური კონფლიქტი ხდებოდა იდეებს შორის. და ჩვენ თუ თვალს გადავავლეთ ბოლო 30 წლიან, ასე ვთქვათ, დემოკრატიის ტრადიციას, რა ტიპის დემოკრატია ჩამოყალიბდა საქართველოში, ეს არის პროტესტის დემოკრატია. ანუ მუდმივად, ესე იგი, და ეს პროტესტის დემოკრატია ჩამოყალიბდა იმან, რომ პოლიტიკურ ორგანიზმებს შორის, ამ შემთხვევაში პოლიტიკურ პარტიებს შორის თანაცხოვრება პოლიტიკური ვერ შედგა, იმიტომ რომ ისინი ერთმანეთის მიმართ შეუთავსებლები არიან, ხო? მათი რადიკალური, ასე ვთქვათ, პერსპექტივა არ გულისხმობს მეორესთან თანაცხოვრებას. მეორე უნდა გაქცეს. და ამ პროტესტის დემოკრატიამ მოგვიტანა პოლიტიკური კულტურა, როგორც გაბრაზებული ადამიანების პოლიტიკური კულტურა. შესაბამისად, გაბრაზებულ საზოგადოებაში, რომელიცაც შეუთავსებელია მეორე სხვა, რომელიც უნდა გაქრეს, რომელიც უნდა როგორც მოღალატე, ხო, მოღალატის ფენომენი საქართველოში არ მხოლოდ ეხლა, არამედ ტრადიციულად არსებობს, ხო? ეს მოღალატის ფენომენი არის აგრესიული პოლიტიკის ფენომენი, რომელიც ყველაზე მეტად საჭიროებს რას? კვება, ემოციურ კვებას და აგრესიული ემოციური კვება კაკას ამ ასაკობრივ ჯგუფშია. შესაბამისად, ახალგაზრდობა, როგორც ასე ვთქვათ, ფენა ყველაზე კარგად ჯდება, თქვათ, ამ პროტესტის დემოკრატიაში, როგორც ყველაზე გაბრაზების ყველაზე კარგი გამოხატველი რევოლუციური აგენტი. შესაძლებელია ეს ფენომენი, რომელსაც თქვენ ახსენეთ, ჩვენი კიდე განსხვავებიდან გამომდინარეობდეს დასავლური ტრადიციიდან, ვიდრე თქვათ, მაინც და მაინც მისი მსგავსებიდან. ხო, ნუ აქ სისტემა საჭიროებს გაბრაზებულ ფენომენს, რომელიც ენერგიულად გამოხატავს, თქვათ, მეორეს, თქვათ, ენერგიულად დაუნტკიცებს, რომ მისი ადგილი პოლიტიკურ ცხოვრებაში. საჭიროებს, მაგრამ ნუ არ საჭიროებს პრინციპში, იმიტომ რომ არ მუშაობს ეს, იმიტომ რომ სულ გაბრაზებული ვართ, სულ ვერ ურთიერთობთ ერთმანეთთან, არა მარტო პოლიტიკურად, რაღაც ახსენეთ, რომ პოლიტიკური პარტიები ვერ ადამიანები ვერ ურთიერთობენ ერთმანეთთან, ახალგაზრდებიც კი ვერ ურთიერთობენ ერთმანეთთან. ესეთ აი რაღაც ერთი ჯგუფი თავისთვის არის, მეორე ჯგუფი. თავისთვის ეს გამაერთიანებელი მათ არ აქვთ, იმიტომ რომ აი რომ ავიღოთ, თუნდაც შეიძლება არაპოპულარულ რაღაცას ვამბობ, მაგრამ პატრიოტიზმი ეს არ არის ისეთი რამ, რაც ხანგრძლივად აერთიანებს ადამიანებს. რაღაცა მომენტის შემდეგ წყნარდება. ადამიანებს სინამდვილეში ყველაზე ღრმად აერთიანებს კულტურა, საერთო კულტურა. იმიტომ ვლაპარაკობ მე კულტურულ რევოლუციაზე, როდესაც ჩვენ რაღაცა ერთი კულტურული ღირებულებები გვაქვს და ეხლა აღმოჩნდა, რომ კულტურული კონფლიქტისკენ მივდივართ რაღაცნაირად. ესეთ ერთი ნაწილი დაცინის რაღაცა მეორე ნაწილს, მეორე ნაწილი ბრაზდება და ესენის სულს. აქ არის რაღაცა ქართული მარში, LGBT, კიდევ ვიღაცა გამიგე და ეს არ მივა, ეს არასდროს რაღაცამდე ვერ მივა, ვერასოდეს. ან სულ ესე იქნება, ან უარესი. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით. პატას გადაცემა იქნება ჩვენი გადაცემის დასრულების შემდეგ, სადაც შემოგთავაზებთ კარგ ფილმს, ძალიან კარგ ფილმს, ჩინეთთან დაკავშირებით გირჩევთ რომ უყუროთ ამ ფილმს, ჩვენ კი დაგიბრუნდებით ფაქტმეტრის ბლოგში, რომელშიც ჩვენთან ერთად იქნება დღეს ეგნატე შამუგია. ფინანსთა მინისტრის თქმით, საქართველოს 2019 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 4,6%-ია. მისივე თქმით, აღნიშნული ზრდის მაჩვენებლით საქართველოს რეგიონში ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდის პროგნოზი გააჩნია. სწორედ ეს განცხადებაა დღევანდელი ჩვენი რუბრიკის განხილვის საკითხი. მიმდინარე წლის სახელმწიფო ბიუჯეტი სწორედ 4,5%-იან ეკონომიკური ზრდის პროგნოზის მიხედვით არის დაგეგმილი. ამავდროულად საერთაშორისო ორგანიზაციების როგორიცაა მსოფლიო სავალუტო ფონდი და მსოფლიო ბანკის ეკონომიკური ზრდის პროგნოზები სწორედ 0,1%-იანი პუნქტით 4,6%-იანი ეკონომიკური ზრდა არის ნავარაუდები. შესაბამისად, მინისტრის ის განცხადების ის ნაწილი, სადაც ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელზე საუბრობს სიმართლის შეესაბამება. თუმცა მთავარი საკითხი სწორედ რეგიონს უკავშირდება და რეგიონის განმარტებას. პირველ რიგში რეგიონის განმარტებისას, რა თქმა უნდა, არ იგულისხმება მხოლოდ უშუალოდ მეზობელი 4 ქვეყანა. ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვიხელმძღვანელოთ საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ დაჯგუფებული ქვეყნების მიხედვით. უფრო რელევანტურია და ობიექტურიც იქნება რეგიონის განხილვის დროს გამოვიყენოთ მსოფლიო
მსოფლიო ბანკის ქვეყნების ჯგუფის კლასიფიკაცია, სადაც ის საქართველოს განიხილავს ევროპისა და ცენტრალური აზიის მაღალი შემოსავლის არ მქონე ქვეყნების ჯგუფში. 2019 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზით რეგიონში საქართველო და სომხეთი მეოთხე-მეხუთე ადგილებს ინაწილებენ, ხოლო პირველ-მესამე ადგილზე თურქმენეთი, უზბეკეთი და ტაჯიკეთია. შესაბამისად 24 ქვეყნიდან საქართველოს რეგიონში ყველაზე მაღალი ზრდის მაჩვენებელი არ გააჩნია. თუმცა მომავალი 3 წლის განმავლობაში საშუალოდ 5%-იანი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლით 24 ქვეყნიდან საქართველო მესამე ადგილს დაიკავებს. შესაბამისად, ფინანსთა მინისტრის ეს განცხადება ფაქტების შეფასებით მეტწილად მცდარია. პირველი კითხვა არის შეეხება თავად ეკონომიკურ ზრდას. ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ ამ რეგიონალურ განსაზღვრებას და განმარტებაზე, რამდენად თქვა სწორია, რომელზეც ასევე ვისაუბრეთ შენ ბლოგში. პირველი კითხვა მინდა დაგისვა, რამდენად მუდმივი აპელირება თქვა სახელმწიფო სტრუქტურებიდან, სხვა ეკონომისტებიდან, ზოგადად მუდმივი აპელირება ამ ეკონომიკურ ზრდაზე და ამ პროცენტების ასე ვთქვათ დათვლა. რამდენად არის, როგორ ფიქრობ, რამდენად არის ერთადერთი და გადაულახავი ასე ვთქვათ ინდიკატორი განვითარების, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ ამ ქვეყანაში, რომ ეკონომიკური ზრდა გვაქვს, მაგრამ უმუშევრობა არ მცირდება, ასევე ხედავთ, რომ მეტწილად კორელაციაში ვერ მოდის ერთიანი შიდა პროდუქტი, რომელიც ზუსტად ის პარამეტრი, რომელიც მოქალაქეების შემოსავლებს განსაზღვრავს, რამდენად სწორია მუდმივი აპელირება ამ ეკონომიკურ ზრდაზე. მოგესალმებით. რაც შეეხება ეკონომიკურ ზრდას და თუნდაც იმ მაჩვენებელს, რაც გვაქვს, ამის ძირითადი მოძრაობელი და განმაპირობებელი არის საგარეო სექტორი. ანუ ჩვენ დღეს რაც გვაქვს ეკონომიკური ზრდა, ეს მთლიანად დაკავშირებულია საგარეო სექტორთან. ანუ ის ცვლილებები, რაც სხვადასხვა წლებში, სხვადასხვა ეკონომიკური ზრდები ძირითადად საგარეო მოთხოვნაზე იყო დაკავშირებული. ერთი ძალიან სწორად აღინიშნა ის, რომ უმუშევრობა ამავდროულად არ მცირდება, რეალურად უმუშევრობა და მეორე იგივე თუ შევხედავ ჩვენ დანახარჯების კუთხით კლიანში და პროდუქტს, ნახავთ, რომ შინამეურნეობების მოხმარება არ იზრდება. პირიქით, მაგალითად, ბოლო 5 წლის განმავლობაში შიდა მოხმარება, ანუ ერთ-ერთი კომპონენტი მუშაობსი არ გვეზრდება. ამ მაისში პირიქით შეგვიმცირდა. ესე იგი, თუ ეკონომიკა გვეზრდება და ამავდროულად აქ მაცხოვრება, აქაურ რეზიდენტების მიერ მოხმარება არ იზრდება, ესე იგი გამოდის ჩვენ აი ეს ზრდის მაჩვენებელი არ აისახება ესე ფართო მოსახლეობისთვის არ აისახება ეს გამოდის რომ ზრდის მაჩვენებლები უკავშირდება რამდენიმე დიდ კომპანიას რომლებიც ძირითადად ექსპორტზე არიან ორიენტირებული და შედეგად სწორედ აქედან გამომდინარე ვიღებთ იმ მაჩვენებლებს რასაც გვეუბნება შემდგომ სტატისტიკური მაჩვენებლები რა თქმა უნდა მუშაობა არ არის ის იდეალური მაჩვენებელი რომლითაც ჩვენ შეგვიძლია ცხოვრების დონე განსაზღვროთ მაგრამ ერთ-ერთ წინა გადაცემაშიც თქვი გარკვეული რაღაც რიგი სტატისტიკური მაჩვენებლები ერთმანეთის ტენდენციას უნდა იზიარებდეს მაგრამ აი საქართველოში ერთგვარი პარადოქსული შემთხვევებიც გვაქვს მაგალითად ერთადერთი მშპ მაკროეკონომიკური მაჩვენებელი რომელიც იზრდება რაც საზომია ცხოვრების დონის მაგრამ ამავდროულად ხედავთ რომ ცხოვრების დონის სხვა საზომები უარესდება ამის პარალელურად რომელიც კვლავ რაც თქვი დაკავშირებულია იმაზე რომ ეს ყველაფერი არ არის იმისგან სტიმულში და მოხმარებისგან არ არის სტიმულირებული ანუ ეკონომიკა იზრდება მაგრამ ადამიანები აქ ქვეყანაში მცხოვრები ადამიანების მოხმარების ზრდის ხარჯზე არ იზრდება ანუ ეს არ ნიშნავს რომ უფრო ფართო მასები უფრო მეც მოიხმარენ პირობითად თუ რაღაცა მხოლოდ პურს ჭამდნენ პურსთან ერთად კარაქს რო ჭამენ დღეს ამას ნამდვილად არ ნიშნავს და შესაბამისად მუდმივად საზოგადოებრივი აზრის კვლევებში ძირითად ტოპ 5-ში რო ხდება მუდმივად წმინდა ეკონომიკური და სოციალური საკითხები სწორედ ამითაც არის გამოწვეული რომ ამდენი წლის განმავლობაში იზრდება მთლიანად ეკონომიკის მოცულობა მაგრამ ეს არ აისახება მთლიანად მოსახლეობას ეგეთად რა მინდა კითხოთ ნახეთ პირველი მინისტრმა ისაუბრა ამის შესახებ, ხო, მათ შორის ახსენა ვთქვათ ის ელემენტი, რაც რეგიონალური განვითარების საკითხს ეხება, რაზეც საბოლოო ჯამში თქვენ გააკეთეთ აქცენტი, ხო?
აი ჩვეულებრივი მოქალაქე რო ვარ და რო უყურებ ახლა ამას ყველაფერს, ხო? ერთი რატო უნდა ვიცოდე ეს ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი, რომელსაც მინისტრი მიზიარებს და მეორე რას მაძლევს თუნდაც იმის ცოდნა, რომ მინისტრი რაღაც ნაწილში არასწორ ინფორმაციას მაძლევს. აი ამის არსი რა შემდგომარეობს, აი ამ ციფრების ცოდნის არსი. ჩვეულებრივი მოქალაქისთვის. ჩვეულებრივი მოქალაქისთვის რა თქმა უნდა ეს რამე განსაკუთრებულს ან მისთვის სასარგებლოს თუ პირიქით მისთვის უარყოფით არაფერს არ ეუბნება ეს ჩვეულებრივი ანუ ეს განცხადება გააკეთა მინისტრმა სწორედ მინისტრის საათის პარლამენტში პარლამენტში და ეს იმიტომ თქვა რომ აი რაღაც პარლამენტის წინაშე წარდგა ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკა სწორია და თან თქვა რომ 4.6%-იან ნავარაუდები რაც რეგიონში ლიდერი არისო სინამდვილეში რეგიონში ლიდერი არაა მაგრამ თუნდაც ყველაზე მაღალი რო იყოს ჩვენი რეგიონის ქვეყნებს თუ შევხედავთ ახლა ჩვენზე უფრო მაღალი ზრდები აქვს ტაჯიკეთს უზბეკეთს ყირგიზეთს და ანუ მსგავს ქვეყნებს და ახლა ან რას გვაძლევს იმ ქვეყნებთან შედარება ან იმ ქვეყნების დონის იმ ქვეყნებში არსებული ტენდენციის ჩვენთვის გაზიარება ანუ ჩვენი რაღაც საბაზისო ეფექტიდან გამომდინარე ჩვენთვის რა თქმა უნდა არ არის იმ ქვეყნებთან შედარება რელევანტური და ანუ ცხადია ყველაფერი შედარებითია მაგრამ ეს ის ქვეყნები ნამდვილად არ არის რომლებსაც შევედრებით და რაღაც უფრო მაღალი მაჩვენებელი თუ გვექნება ამით ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკა წარმატებულია ან ჩვენი ეკონომიკა სწორზას ადგას და სწორად ვითარდება და რაღაც მომავალში ცხოვრების დონე კიდევ უფრო გაუმჯობესება ეს ნამდვილად ესე არ არის ეგნატე დიდი მადლობა დღეს სამწუხაროდ ცოტა უფრო ნაკლები დროის თათმობა მოგვიწია ამ რუბრიკისთვის, მაგრამ მაინც საინტერესო იყო იმის შეთავაზება საზოგადოებისთვის, რომ პირობითად ერთის მხრივ მართლა რატო არ მოქმედებს ჩვენზე ის ციფრები, რომელსაც ჩვენ ყოველდღე უყურებთ ხოლმე და მეორე რა საძლევს პოლიტიკოსებს ამ ციფრებზე აპელირება. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით, მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით. სასიამოვნო საღამოს გისურვებთ ჩვენ შემდეგ ფილმთან ერთად. და გემშვიდობებით შევხვდებით ერთმანეთს მომავალ სამშაბათს 22 საათზე თავისუფალ ხედვაში. გარემოს საყოფაცხოვრებო ნარჩენებით დაბინძურება კანონით ისჯება. თუ კი ფოთლებსა და ბაღის ნარჩენებს დავწოვ